Აბა დილამშვიდობისა ყველას, საქმიან, ბედნიერ, წარმატებულ, ბარაქიან კვირას გისურვებთ, ვიწყებთ და უცვლელად ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი წარმოგიდგენთ საქმიან დილას. მაშასე სოფლიოში აღიარებული World Economic Forum-ი მოგზაურობისთვის 25 საუკეთესო ქვეყანას ასახელებს კვლევის ჩატარებისას მათ მსოფლიოს 140 ქვეყნის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ შეგროვებული ინფორმაცია გამოიყენეს. დეტალებით მალე ჩვენი რეპორტიორები და BMG-ის მთელი საქმიანების გუნდი სტუდიაში. სავაჭრო პალატის ახალი შეფი აცხადებს, რომ ვისაუბროთ პირდაპირ და ვთქვათ, რომ საბანკო რეგულაციები უნდა შერბილდეს, აცხადებს გიორგი პერტაია. პარლამენტის თავმჯდომარე კითხვას და სხვა უნარებს უწუნებს ადამიანებს, ვინც დისკუსიას დიმიტრი სკიტიშვილის კანონპროექტზე, შესაბამისად არჩილ თალაკვაძე ასევე არაპროფესიონალურს უწოდებს და მის, ანუ კანონპროექტის მოწინააღმდეგეებს უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდნას უწინასწარმეტყველებს. მალე ედიტორიალი და ჩვენი პასუხები სადღეგრძელოებში და გზავნილებში გაწაფულ პარლამენტარებს მონური შრომის მოტივებზე. საქართველოს პარლამენტის საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი კოვზანაძის განცხადებით 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვაში ყველა მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა გამოთქვას თავისი მოსაზრება. კი ბატონო, თუმცა ამ განცხადებაში მე ირაკლი კოვზანაძის უფრო მჯერა, ვიდრე იმის, რომ მოქალაქეების მოსაზრებებს ვინმე სადმე ითვალისწინებდეს. ან იქნებ არც არის გასათვალისწინებელი. 2020 საარჩევნო ბიუჯეტზე ბევრი გვექნება სასაუბრო. წინ ცივი ზამთარია. დაათვეთ ურთიერთობები. გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი KfW-ზეა საუბარი საქართველოს ენერგეტიკული რეფორმების განხორციელებისთვის 8.440.000 ევროს ოდენობის გრანტს გამოყოფს. ისევ თქვენ თუ დაგვეხმარებით ჩემო ფრაო და ჩემო ჰერ გერმანელებო, თორემ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ბატონი თვალაბეიშვილი ან ასტიგმატიზმში ან რაიმე უფრო მძიმეში გვდებს ბრალს. ეს თქვენ ვერ ხედავთ, თორემ ჰესებით შენდებაო და მოკლედ ეთყობა ოცნებას, მარტო თავისთვის უხარია ოცნებაც, წერილიც და სიხარულიც. ხომ შეგარგოთ, მაგრამ ჩვენს გაგვინაწილეთ ეს მხოლოდ და მხოლოდ სიხარული. დანარჩენი შეინახეთ თქვენთვის. გერმანიის ფრაიზენ-ნიუსის ინსტიტუტის ლაბორატორიის SGS-ის ინსტიტუტზეა საუბარი. დასკვნით მარნეულის სასურსათო ქარხნის წარმოების ტრადიციულ წითელ წყემალში სუდანის ჯგუფის საღებავები არ აღმოჩნდა. ამასობაში ქართული კომპანია PL Naturals-ი სულ მალე საკუთარ პროდუქციას დუბაიში გაიტანს. საუბარია თავის მოვლის საშუალებების ბრენდზე, რომელიც ამჟამად უკვე 60-მდე დასახელების პროდუქტს უშვებს. ყველაფერი კი 3 წლის წინ კაკაოს კარაქის შექმნით დაიწყო. ბოლტი, რომლის მიმართაც საქართველოში ბოლო პერიოდში მომრავლდა პრეტენზიები ფასის, ნავიგაციის და თანხების ჩამოჭრის გამო, მრავალმილიონი ინვესტიციას გეგმავს ევროპაში, 100%-ით კარბონეიტრალური რომ გახადოს გადაადგილება. მეტი კონკურენცია და არჩევანი ჩვენს მომხმარებლებს, ესე ვიტყოდი. ზვიად ციკოლია, მაგას ვენაცვალე მე და ყველა ქართველ მეწარმეს, მოკლედ ცნობილი დიზაინერი და პერიოდულად გამომგონებელიც, ჩვენი ძმა და მეგობარი ქვევრის თემაზე საიუველირო ნაწარმის შექმნას იწყებს. ახალ-ხალში თავიდან იქნება ბეჭდები, რომელსაც დაემატება საყურეები, ყელსაბამები, საიუველირო ხაზი, ისევ ბრენდ ციკოლიას სახელით იპოზიციონირებს ბაზარზე. 91 წლის ასაკში გარდაიცვალა ჰილტონის სასტუმროების ხელმძღვანელი, სასტუმროების შეფი, აი ამ ქსელის ბერონ ჰილტონი. ინფორმაციას ტვიტერზე მისი შვილიშვილი პერის ჰილტონი ავრცელებს. ჰილტონების ქსელი ბერონ ჰილტონის მამის კონრად ჰილტონის შექმნილია, რომელიც ბერონმა 1966 წელს ჩაანაცვლა პოსტზე და მას შემდეგ უძღვება კომპანიას, რომელმაც Forbes-ის top 500-ში მუდმივი ადგილი და მას პირადი 2.5 მილიარდი დოლარის კაპიტალი მოუტანა. სხვა შორის ჯერ კიდევ 2007 წელს კონრად ჰილტონი აცხადებდა, რომ მისი ქონების 97% ქველმოქმედებას მოხმარდება გარდაცვალების შემდეგ. ხო, ჩვენ ჯვარი გვეწეროს და ახალი რეგულაციები ამოქმედდა არგენტინაში პესოს გაუფასურების და მოსახლეობის მიერ ბანკებიდან ფულის მასიურად გატანის შემდეგ ახალი რეგულაციები დიდმა ექსპორტიორებმა
დიდმა ექსპორტერმა კომპანიებმა დოლარის ყიდვისა და ქვეყნის გარეთ ფულის გატანის გაგზავნისთვის ნებართვა არგენტინის ცენტრალური ბანკისგან უნდა მიიღოს. ამის გარდა შეზღუდვები ფიზიკურ პირებზე წამოქმედ და არგენტინის მოქალაქეებს თვეში $10,000 შეძენის უფლება მიეცემათ. ასე რომ დააფასეთ საქართველოს და ჩვენი რეგულაციები თქვენ უმადურებო და მაინც შედარებით სერიოზულად. ამის განცდა ნუ გექნებათ რომ ქვეყანაში არსებულ პრობლემებს თუნდაც ლარის კურსზე მხოლოდ ეროვნული ბანკი უშველის. ზღაპარია ეს ამბავი და ეგრე არ გამოვა. დილა მშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძევა, წარმოგიდგენთ ანა ლაპიაშვილს, რომლის გარეშეც საქმიანი დილა წარმოუდგენელია, ასეც არის და სულ მალე კიდე მე და ანა წარმოგიდგენთ ალბათ უკვე საქმიანობის ლამის თელგუნდს. და ძალიან საინტერესო ამბებით. და ძალიან საინტერესო ამბებით, მათი ჩართვები და ამბები იქნება სულ რამდენიმე წუთში ამ სტუდიიდან, ჩვენი სტუდიის გარეთ, რამდენიმე ძალიან საინტერესო ლოკაციაზე იქნება საინტერესო ლოკაციიდან იქნება ინფორმაციები რა და როგორ ხდება. მანამდე ერთი ესეთი შესავალი ვიდრე ედიტორიალზე გადავალ. პარიზის პრეფექტურამ შვედურ ფირმა Sea Bubbles ინოვაციური წყლის ელექტროტაქსების ტესტირების დაწყების ნებართვა მისცა. ამას ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტო ავრცელებს, რომ სატესტო რეჟიმში ახალი ნოუ-ჰაუ პარიზის ტერიტორიაზე იმოძრავებს და Sea Bubbles ფრინავი ტაქსის ახალი ნაირსახეობაა, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე ეკოლოგიური ტრანსპორტი ეწოდება. მოწყობილობა აღჭურვილია 4 ელექტროძრავით და 4 დახრილი საყრდენით და ერთგვარი ფრთებით, რომელიც სიჩქარის განვითარებისას იხურება. მოკლედ, აი ამ დეველოპერის განცხადებით გემს 4 მგზავრის გადაყვანა შეუძლია, ის წყალში მაქსიმუმ 50 კმ/სთ განავითარებს და ტაქსის მართვა პლანშეტიდანაც არის შესაძლებელი. მოკლედ, ტაქსის ერთჯერადი სატესტო ჩვენება პარიზში ჯერ კიდევ 2017 წელს ქალაქის მერის ანე ჰიდალგოს მონაწილეობით გაიმართა და ქალაქის პირველი პირი პროექტის სუპერაქტიურად მხარდამჭერია. ინოვაციის შემქმნელებს სურთ რომ 2020 წლიდან ეთყობა საქართველოში არჩევნებს ამთხოვენ ობიექტის კომერციული გაყიდვაც მასობრივად დაიწყონ უკვე საფრანგეთის დედაქალაქსა და წყლის პირას განლაგებულ სხვადასხვა ქალაქებში და მათი ცნობით ინტერესი უკვე გამოთქვეს შორის ჟენევაში, ციურიხში, როტერდამში და ამსტერდამში. თვითონ აი ამ დანადგარის საფასური 200,000 ევროა. ნუ შეგაშინებთ ეს დანადგარი ღირს 200,000 евро და ცხადია არა მისით გადაადგილება, რომელიც როგორც გითხარით, სულ 4 მგზავრს იტევს. კარგი, ჩემო ბატონო, წინა კვირაში მოგახსენეთ და ახლაც დაზუსტებული ინფორმაციები აგვისტოში ვიზიტორებისა და ტურიზმის სტატისტიკის შესახებ Forbes-ი მეტად ჩაუждდა წარმოდგენილ ციფრებს და მოდით კიდევ ერთხელ გადავუაროთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემების თანახმად 2019 წლის აგვისტოში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურთა 1,358,598 ვიზიტი შედგა. ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 5%-ია. ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 753,648 შეადგინა, რაც თითქმის 17,000-ით მეტია 2018 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე, აქ ზრდა 2,3%-ია. ანუ ისეთი მაჩვენებლებია, რომ შავები უნდა გავიხადოთ და გავირულოვი დავივიწყოთ და მაინც თავარი რა არის ამ ყველაფერში. ყველაზე მეტი მოგზაური საქართველოს რუსეთიდან და ირანიდან დააკლდა. კერძოდ აგვისტოში საქართველოში 207,899 რუსი მოგზაური შემოვიდა, რაც წლის ანალოგიურ პერიოდს 8,5%-ით ჩამოუვარდება. გამოდის, რომ მიმდინარე წლის აგვისტოში წინა წელთან შედარებით ქვეყანაში დაზუსტებით 19,215 რუსი ტურისტით ნაკლები შემოვიდა. თითქმის იმავე რაოდენობის მოგზაურები დააკლდა ქვეყანას ირანიდან. კერძოდ აგვისტოში 17,075 ირანელი მოგზაური შემოვიდა, რაც 52%-ით შემცირებული მაჩვენებელია და 18,496 მოგზაურით ნაკლებია 2018 წლის აგვისტოზე. ხო, მოდი ახლა წარმოვიდგინოთ აი ესეთი რეალობა, რომელიც მთავრობის მიერ არის წარმოდგენილი, ეს ოფიციალური სტატისტიკა. ჩვენ გაგანია სეზონის დროს დაგვაკლდა, თქვა, დავამგვალოთ 20,000 რუსი ტურისტი. დავამგვალოთ, არ ვაწყენინოთ ჟანრის გმირებს
და ამაში დამნაშავე არის არა მართველი პარტია, ქართული ოცნება, ვთქვათ, ირაკლი კობახიძე, შსსსუსი, დაცვის სახელმწიფო სამსახური, მთელი მთავრობა, მასპინძელი გავრილოვის, არამედ ვთქვათ, რა ვიცი, ელენე ხოშტარია, შოთა დიღმელაშვილი, ნოდა რუხაძე, ზაზა აბაშიძე, სხვები. რა სამწუხაროა, რომ მათ ესეთი მძიმე ტვირთით მოუწევთ სიარული ამ დუნიაზე, რომ რუსი კომუნისტი დუმელი ჩამოიყვანეს, ხეირიანად ვერ უმასპინძეს და გაცილებაც ხო საერთოდ, როგორც მათ ენაზე ითქმის, ნიჟე პლინტუსა იყო. კაი, გევიგეთ. გავრილოვი დღე-დაღამის ხსენების დონეზეც გეზანზარებად. მაგრამ პატივცემულო მთავრობა, თქვენი საემიგრაციო და ზოგადად სხვა შეხედულებების კვნესა მე ირანელი ტურისტების ამავე პერიოდში იგივე საემიგრაციო გემოვნებაში მოქცევა, აი როგორ მოახერხეთ? ან თუ გულწრფელად ზრუნავდით ჩვენს მოქალაქეებზე და მათ ამ ზაფხულის შემოსავლებზე გარდა ბიუჯეტიდან დაგეგმილი მორიგი კორუფციული მხარდამჭერებისა ფინანსურს გულისხმობ. მათ შორის ტურისტული მცირე და საშუალო ბიზნესზე რა გააკეთეთ, რომ ყისიერად გაგეღოთ კარი შედარებით დაბალი ხარჯიანობის, მაგრამ მაინც დამატებითი შემოსავლებისთვის ამ ქვეყანაში. როგორ იმოქმედეთ სიტუაციაზე, რომელმაც მყისიერად მისცა რეაქცია რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის და უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებას და ეს ყველაფერი ასევე აისახა ლარის კურსზე. ლარის კურსზე, რომელიც შემოდგომის ამინდივით ცვალებადია და ჯიუტად ცდილობს თავისი ახალი ნიშნულის პოვნას. მე შეიძლება ბევრი პრეტენზია მქონდეს და მაქვს კიდეც ეროვნული ბანკის მიმართ. ამას პირადად და საჯარო საუბრებისას ვუზიარებ ბანკის მესვეორებს, მაგრამ ეროვნული ბანკი მარტო ვერ შეძლებს ლარის კურსის დასტაბილურებას. სულ მთელი ხელისუფლება და მისი საბოტეთი რომ დაირაზმოს ეროვნული ბანკის წინააღმდეგ. ეს გამორიცხულია და ეს არ მუშაობს. მუშაობს მხოლოდ მთავრობის და ეროვნული ბანკის პარლამენტის სინქრონული და შეწყობილი მიმდინარე და დაგეგმილი მოქმედებები, ღონისძიებები, რეფორმები, გადაწყვეტილებები. რასაც დესტრუქციულის გარდა სხვა ადგილს ბუნებაში და სივრცეში არ აქვს. რატომ დესტრუქციული? მოგახსენებთ. ქართული ოცნების სოციალისტური შრომის გმირების ახალ წიაღსვლებზე ისე დროა ქართული ოცნება დროულად ჩამოყალიბდეს რა ტიპის მსოფლმხედველობას და ფასეულობებს აწვება. ზოგადად ცხოვრებაში. ჩემთვის კარგახანია ჩამოყალიბებულია ეს ეკლექტიკური საქართველოა, რომელსაც პერიოდულად თემატურად თავისი ცოტა შვილები ყავს და კაი ნაწრდობი ფალავანივით გამოაგორებენ ხოლმე დროის და თემის სიმძიმის გათვალისწინებით, ხან პრეზიდენტს თავისი ბრიყული გადაწყვეტილებებით და მავნებლური გადაწყვეტილებებით ბოლო პერიოდში, ხან საოცნებო პარლამენტარებს კიდევ უარესი ინიციატივებით. გასულ კვირაში ავანგარდში ქართული ოცნების კიდევ ერთი მოკაშკაშე, მოკიაფე, მე ვიტყოდი ვარსკვლავი, დიმიტრი ცკიტიშვილი იყო, რომელმაც ისიც მოახერხა, რომ BMG-ს ანალიტიკას ეთერში ჩართვის შემდეგ ამ გადაცემის ავტორს ელენე კვანჭილაშვილს მონური შრომის მხარდაჭერაში დაასდო ბრალი ნეფსით თუ უნებლიეთო. ეს არის ეთყობა ქართული ოცნების სახე ჯამში, რომ იცოდეთ, როცა არ აქვთ არგუმენტები საკუთარი მავნებლობის ან სიბრიყვის გასამართლებლად, თან არც ერთ სატელევიზიო ეთერში, მათ შორის ხელისუფლების მიერ 100%-ით კონტროლირებაში, შემდეგ მათთან ასოცირებულ, მათთვის ექსპერტებით და რეალურად სრულიად ფეიქ და ინტელექტ დაცლილი სუბიექტებით ცდილობენ გაამართლონ ან აჩვენონ ვაი ინიციატივების ვუი დადებითი მხარეები. ამ ვითომ ექსპერტებს მარტივი ამოძრავებთ. თავისი დაბალი ინტელექტი ეკონომიკაში მათზე სრულიად გაუთვითცნობიერებელ ოცნების ლიდერშიპს ისე მიჰყიდონ, რომ არათუ საოცნებო პარტიული სია საპარლამენტო არჩევნებისას, არამედ თუნდაც პრემიერ-მინისტრის პოსტიც კი პერიოდულად ეთმობათ ხოლმე ახალგაზრდებისთვის საკუთარი იდეების გასატარებლად. ეს არ არის ჩემი სიტყვები. ციტირებ ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბატონ ბიზინა ივანიშვილს, რომელმაც საკუთარი იდეების გასატარებლად მოსული პრემიერ-მინისტრი ბახტაძე მადლიერების სიტყვებით გააცილა გრაფის ეგედის სტილში. ეს რა საოცრად წავიდაო. სხვა შორის იური იარვეტი, ესტონეთში დაბადებული დედით რუსი და მამით გაურკვეველი ევროპული წარმოშობისა, ის იყო ბრწყინვალე მსახიობი, რომელმაც დათა თუთაშხიაში გრაფის ეგედის როლს ასრულებდა და მას რეზო ლორთქიფაინძე ახმოვანებდა გიგა ლორთქიფაინძის ბრწყინვალე კინონოველაში. მოკლედ, ბევრ დეტალებში არ წავალ, მაგრამ პარლამენტარ დიმიტრი ცკიტიშვილს სურს, რომ
მონური შრომის ლობირებით გადაფაროს ის, რაც გაცილებით დიდი პრობლემაა საქართველოში ბოლო 30 წლის განმავლობაში და სამწუხაროა, რომ მან და მისმა გუნდმა ვერ უზრუნველყეს სიმღარების და უმუშევრობის ვერც შემცირება და ვერც პოზიტიური ინდიკაცია. მეტიც დაწყებული სახელმწიფო ვარიდან დასრულებული პირდაპირ ინვესტიციებით და ლარის კურსის ვოლატილობით სწორედ ამ მმართველმა გუნდმა მოახერხა ბოლო 8 წლის განმავლობაში ქსეროქსის სიზუსტით იგივე ინსტიტუციური და სხვა ტიპის ბიუროკრატიული შეცდომების თუ გადაცდომების მიღწევა, რაც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა როზნი ბუკეტად 9 წლის განმავლობაში. დღეს ვართ იქ, სადაც ვართ და დღეს ვართ ის, რაც ვართ და შავით თეთრზე დაწერილზე. გვეუბნებიან, რომ ასე არ არის და სხვანაირად გაიგეთ და შეიძლება შეგწყვეტ კიდეც მომავალშიო. ამას ასევე გვითვლის ტელეიმედის კომფორტული ეთერიდან პარლამენტის თავმჯდომარე. ჩემო ბატონო არჩილ, არათუ მზად ვარ. მიუხედავად იმისა, რომ გულისხმობდით ბიზნესს და ცალსახად არ გულისხმობდით ბიზნეს მედიას, მეცაც გეტყვით და არ დაგზარდებით და დაგასრებთ ნებისმიერი პოზიტივის წარმოჩინებას, რასაც ბოლო 3 წელიწადია ბიზნეს მედია ისედაც გასრებთ და შრომის კანონმდებლობას რაც შეეხება, მე მინდა მაინც გირჩიოთ დისტანცირდეთ და თქვენი გუნდის ერთ-ერთ წევრს, დიმიტრი ცკიტიშვილს მინდა ესეთი რამდენიმე გზავნილით მიუმართო. ბატონ დიმიტრი, ტელეპირველზე თუ სხვა არხებზე BMG-ს წარმოებული ყველა გადაცემა ისევე არის თქვენი ეთერი, ისევე როგორც ქართული ბიზნესისა და კვლავ წინა პარასკევის კვლავობაზე მობრძანდით და ვისაუბროთ ნებისმიერ დროს გელით ყოველთვის. ბატონო დიმიტრი, ელენე კვანჭილაშვილი, რომელიც თქვენ მონური შრომის მხარდამჭერ ჟურნალისტად მონათლეთ სოციალურ ქსელში, მიცნობთ ზედმეტად კარგად და გეტყვით ასეთივე გულწრფელობით. ელენეს უნარებით ცოდნა აგნებავთ მისი IQ მარტო ერთი ადამიანისა, აღემატება მთელი ქართული ოცნების და მასთან ასოცირებული ფეიქ ექსპერტების ეკონომიკურ წიგნიერებას. დიახ, წიგნიერებას, რადგან ცოდნამდე ამ ეტაპზე ჯერ კიდევ შორი და ძალიან გრძელი გზა გაქვთ გასავლელი. და ბოლოს, ბატონ დიმიტრი, ალბათ უფრო ძვირფასო ძიკა. მინიმუმ ბაზარი უნდა გაიფილტროს უადგილო მონურ შრომაზე საუბრისას, რადგან ყველაზე დიდი მონობა სიღარიბე, გაჭირვება და ჩვენი მოქალაქეების კატასტროფულად დაბალი შემოსავლებია. მე გულწრფელად მწყდება გული, რომ ხელზე ჩამოსათვლელი ორიოდ ინიციატივის გარდა და ბიუჯეტის სრულიად კორუფციული და უმისამართო ხარჯვისა თუ არ ჩავთვლით. თქვენ სისტემურ დონეზე ვერაფრით ვერ მოახერხეთ, რომ ჩვენი მოქალაქეების შემოსავლები ან სამუშაო ადგილები გაზრდილიყო. თქვენ პირველად ინედლი, მაგრამ დარეგისტრირებული ინიციატივიდან იკითხება პოსტულატები, რომელსაც BMG და ბიზნესი ოპონირებას გაუწევდა იმ შემთხვევაშიც კი, რომ ჩვენი ეკონომიკა არა 5, არამედ მაგალითად 12%-ით იზრდებოდეს. ჩვენი მოქალაქეების საშუალება აძლევდეს, ჩვენი მოქალაქეების შემოსავლები აძლევდეს მაგალითად PPP-ზე $2000 ნამაც წლიურად და ეკონომიკა იყოს არა 40 მილიარდიანი, არამედ მაგალითად 80 მილიარდიანი. დიახ, რამდენიმე ასეთი ინიციატივა ჩვენგან არასდროს იქნება მხარდაჭერილი, რადგან მიგვაჩნია, რომ მავნებლობა და დაამუხრუჭებს ისედაც მაჩანჩალა ეკონომიკურ ზრდას და ედიტორიალის ბოლოს. ჩვენ შეიძლება გვქონდეს განსხვავებული მოსაზრებები და გვაქვს კიდეც. ჩვენ ყოველთვის გვექნება კრიტიკული დამოკიდებულება საკითხების მიმართ, რომ მეტად გავიგოთ ჭეშმარიტება და ზრახვების გამართულობაში დავწმუნდეთ, მაგრამ არასდროს გვექნება რაიმე ტიპის წიაღსვლა, რომელიც ოდესმე შეეხება პირად ღირსებას, ან თუნდაც პროფესიულს, რომელსაც ვაკრიტიკებდი და მომავალშიც გავაკრიტიკებ შეხედულებების სრულიად და დიამეტრალურად განსხვავებების გამო. მაგრამ ღირსებას და სიტყვის ტონს ჩვენ არასდროს დავკარგავთ. არ დაგიკარგავთ არარსებულსაც. პერიოდულად არარსებულ ღირსებას თქვენს და ზუსტად იგივეს გისურვებთ. ძალიან მწუხვარ, რომ ეს მეტწილად უფრო პოლიტიკოსებს ახასიათებთ. ჩვენ კი მედია ვართ და მკვეთრად ვიცით ზღვრების დაცვა ამ მიმართულებით და იმ პროფესიული ზღვარის დაცვა, სხვათა შორის რაც უკვე ცხოვრებამ გვასწავლა. და ვრჩებით მედიაში მიუხედავად იმისა, რომ ყოველი საარჩევნო წლის წინ ჩვენ არაერთი პოლიტიკური შემოთავაზება და მოპატიჟება გვაქვს. ჩვენ ვართ მედია და ეს არის ჩვენი სრულიად შეგნებული არჩევანი. აქ დიდხანს ვაპირებთ გაჩერებას და ზრდას. BMG ზრდასრული პროფესიონალების და ადამიანების გუნდია. დიდებიც არიან უკვე და მზარდებიც და ბამბუკის სისწრაფით მზარდები.
არა დაგიდევენ დაცვას, თავად უკეთ შეძლებენ და უბედნიერესი ვარ. გაცილებით უკეთ ვიდრე ერთ დროს მათი მენტორი და დღეს ერთ-ერთი თანასწორთა შორის. BMG-სა და Forbes-შიც. სხვა შორის BMG-ს ზრდაზე გამახსენდა, აქაც ბევრი სიახლეა, მიუხედავად იმისა, რომ მედია ინდუსტრიაში სრულიად ტექტონიკური გადანაცვლებები და გადაადგილებები მიმდინარეობს. არ ვიცი ახლა, ხო, აქვე მინდა ვახსენო, ჩემი ცოდნით არანაირ კანონზომიერებას არ ექვემდებარება ის სტარტი, რაც დადო თავარმა არხმა და მისმა გუნდმა. მე როგორც Forbes-ის რედაქტორი აუცილებლად დავწერ სვეტს ამ თემაზე, რადგან ერთი თვის არც კი ჩამოყალიბებული მთავარი არხი იმდენად სერიოზულ ინდიკაციას იძლევა უკვე რეიტინგებში, რომ სრულიად ყველა და ნებისმიერი კანონზომიერი პარადიგმა დაანგრია კომერციული ინდიკაციისა და გამიმყარა სრულიად მარტივი კანონზომიერება, რომ მედიაში საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანი მხოლოდ ადამიანები, პიროვნებები და პროფესიონალები არიან და შემდეგ უკვე ყველაფერი, რომელიც აუცილებლად საჭიროა და ამას გულით უსურვებ კოლეგებს, ბევრ შემოსავლებთან, სპონსორებთან ერთად. ხო და BMG-ზე ვუმბნობდი და ეხლა სიახლეების დრო არის, რომელსაც უკვე ანა ლაპაშვილთან ერთად შემოგთავაზებთ და იმედია შემოგვეხიდეთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. დიდი სიამოვნებით გისმენთ და საინტერესო თემებზე და სხვათა შორის როგორც აღნიშნეთ მაყურებელიც კმაყოფილია, იმიტომ რომ ამას მოწმობს სოციალური ქსელიც. მე კიდევ ერთხელ მივესალმებ ჩვენს მაყურებელს, ასეთი ერიტორიალი შემდეგ ორჯერ მეტად მიხარია რომ სიახლეები უნდა წარმოგიდგინოთ, მაგრამ ეს მოიცდის მოვამზადე ერთგვარი ანალიტიკა და გამოძახილი მკანო პროექტზე, რომელსაც ჩვენ საკმაოდ დიდი დრო დაუთმე და დამსახურებულადაც, იმიტომ რომ ეს შეეხება თვითონ ჩვენგანს, დამსაქმებულსაც, დასაქმებულსაც, სახელმწიფოსაც და მათ ვინც ჯერ განათლებას იღებს და მომავალში ამ ბაზარზე შემოსვლას აპირებს. მას ასწრებს მთელი მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის და მისი მონაცემების მიხედვით მუშახელის კვალიფიკაციაზე უნდა გითხრათ ერთი-ორი სიტყვა, რომელიც ასევე დამატებითი დაფიქრების საშუალებას მოგცემს. მინდა მადლობა უთხრა რემი ურუმაშვილსაც, რომელმაც გითხრა ექსკლუზიური სიახლე კომპანია Bitfury-ის აღიარებაზე წამყვანი ტექნოლოგიური ბლოკჩეინ კომპანიის დასახელებასთან დაკავშირებით და ამ ორგანიზაციის მიერ ესეც ძალიან საინტერესოა. მოკლედ, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგით, რომელშიც 140 ქვეყნის მონაცემია გაერთიანებული, მუშახელის კვალიფიკაციის დონით საქართველო არის 70-ე ადგილზე. ანუ ზუსტად შუაში ვართ. საქართველოს სარეიტინგო ქულა არის 5.3. რეიტინგი ქვეყნებს ჯამში 7 ქულით აფასებს და 7 არის საუკეთესო და 1 ყველაზე დაბალი შეფასება გახლავთ. ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომლითაც რეიტინგი დგება საშუალო განათლების მიღებას ეხება კერძოდ მოსახლეობის რა წელს აქვს სკოლა დამთავრებული. ანუ სკოლა ჩვენთან ბევრს აქვს დამთავრებული, კრიტერიუმით საქართველოს მსოფლიოში 30-ე ადგილს იკავებს და შესაბამისად ამ ნაწილში ნამდვილად ვართ ლიდერებს შორის. ქვეყანაში საშუალო განათლების სისტემაში ჩარიცხვის მაჩვენებელი კი 97.9%-ია. ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგი საქართველოს ტრენინგების და გადამზადების კომპონენტში აქვს. კერძოდ კვლევისათვის რესპონდენტებს შემდეგი კითხვა დაუსვეს: რამდენად ზრუნავს თქვენ ქვეყანაში დამსაქმებელი კადრების გადამზადებაზე და რამდენად ხშირად ახდენს ინვესტირებას ტრენინგებსა და კვალიფიკაციის ამაღლებაში. საქართველოს პოზიცია პერსონალის ტრენინგებისა და გადამზადების მასშტაბით, გითხარით რომ 140 ქვეყანა ამ რეიტინგში არის 112. ყველაზე ცუდი შედეგი კი მსოფლიოში 117 ადგილი საქართველოს კლიენტებთან ურთიერთობის ხარისხის კომპონენტში აქვს. აღნიშნული კრიტერიუმი ზომავს თუ რამდენად კარგად ეპყრობიან კომპანიები საკუთარ მომხმარებლებს. საქართველოს სარეიტინგო ქულა 7-დან 4-ია, სადაც 7 საუკეთესოა, ერთი კი ყველაზე დაბალი შეფასება. კვალიფიციური და საჭირო უნარჩვევების მქონე კადრების სიმრავლის კრიტერიუმში კი 111 ადგილზე ვართ. კვლევის შემდეგი კითხვა ასეთი იყო: რამდენად მარტივია თქვენს ქვეყანაში კომპანიებისათვის საჭირო კვალიფიკაციის და უნარჩვევების მქონე კადრების მოძიება? საქართველოს მსოფლიოში მე-6 ადგილზეა უცხოელი კადრების დასაქმების კრიტერიუმში. ეს კრიტერიუმი თავის მხრივ ზომას თუ რამდენად მარტივია ქვეყანაში უცხოელების დასაქმება. ანუ უცხოელები უფრო მარტივად საქმდებიან ჩვენთან ვიდრე ადგილობრივები. სამუშაო ძალის კვალიფიკაციის რეიტინგში პირველ ადგილს იკავებს სინგაპური და მას შვედეთი და იაპონია მოსდევს. რაც შეეხება რეგიონის ქვეყნებს, აქ 48-მე ადგილზე რუსეთი არის, 79-ზე უკრაინა, 77-ზე სომხეთი და 95-ზე ყაზახეთი. ეს კიდევ ერთი მაგალითია იმის, მაინც და მაინც რეგიონის ქვეყნებს რომ არ უნდა შევედაროთ. ეს არის შედეგები და იმედია ესეც მოგცემს დამატებით დაფიქრების საშუალებას და აუცილებლობას, რამდენად კომპლექსური შრომის კანონმდებლობის საკითხის ცვლილების წინაშე ვართ, როგორი სიფრთხილით უნდა მივუდგეთ მას, მათ შორის ბიზნესთან აქტიური კომუნიკაციით, საიმისოდ რომ ნაბანწყალს ბავშვი არ გადავაყოლოთ, ეკონომიკას გულისხმობ, რა თქმა უნდა.
დანარჩენ სიახლეებზე კი მოგიყვებით აუცილებლად და მოდით დავიწყოთ. გუდიაშვილის მოედანზე დამატებითი 12 შენობის რეაბილიტაციის განხორციელება გეგმაში. დედაქალაქის ცენტრალურ უბანში ჯამში 62 მილიონი ლარი უნდა დახარჯონ რეაბილიტაციაზე. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით კი 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული საქართველოს მოქალაქეების ინტერესები. მათ შორის კოზანაძე ამბობს, რომ 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში განხილვაში ნებისმიერ მოქალაქეს ექნება ჩართვის შესაძლებლობა და თავისი მოსაზრების დაფიქსირების საშუალება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით კი 2014 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა უნივერსიტეტის ბიუჯეტიდან 23.829 ლარი მისი ავტორობით შეერთებულ შტატებში გამოცემული წიგნების შესყიდვაზე კანონმდებლობის დარღვევით დახარჯა. 25 სექტემბერს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის რიგარეშე სხდომა გაიმართება. სხდომაზე კომიტეტი მონეტარული პოლიტიკის საპროცენტო განაკვეთის შესახებ იმსჯელებს. ეროვნული ბანკი ამ შეხვედრაზე სავარაუდოდ განაკვეთის გამკაცრების შესახებ იმსჯელებს. აქვე შეგახსენებთ, რომ 4 სექტემბერს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გაზრდილი ინფლაციური მოლოდინების ფონზე 0.5% პუნქტით 7%-მდე გაამკაცრა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი განრიგით წელიწადში სულ 8 ჯერ იკრიბება. შემდეგი სხდომა უნდა ყოფილიყო 23 ოქტომბერს, მაგრამ როგორც გითხარით, 4 შაბათს შეიკრიბებიან და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს პირველი სხდომა იქნება რიგარეშედ, რომელსაც ეროვნული ბანკი ჩაატარებს მის ისტორიაში. გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი კი საქართველოს ენერგეტიკული რეფორმების განხორციელებისათვის 8.440.000 ევროს ოდენობით გრანტს გამოუყოფს. ხელშეკრულება ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტროში გაფორმდა, რომელსაც ხელი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე და KfW სამხრეთ კავკასიის რეგიონული ოფისის დირექტორმა მოაწერეს. ევროკავშირის სამეზობლო საინიციატივო პლატფორმის ფარგლებში გრანტის გამოყოფის მიზანია ხელი შეუწყოს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანების შედეგად აღებული ვალდებულებების შესრულებაში და ენერგეტიკის სექტორში ენერგოეფექტურობის საკანონმდებლო ბაზის განახლებადი ენერგიების საკანონმდებლო ბაზის დანერგვისა და ამ ბაზის რეფორმის განხორციელებაში. გასული კვირის მონაცემებით 101.000 ტონა ყურძენია გადამუშავებული კახეთში, 65.000 რქაწითელი, 28.000 ტონა საფერავი, 3.000 ტონა კახური მწვანე და დანარჩენი სხვა ჯიშის ყურძენია. ღვინის მარნებს ყურძენი ჯამში 11.000-მა მევენახემ ჩააბარა. ბოლო დღეების განმავლობაში კახეთში ყურძნის ყოველდღიური გადამუშავების მოცულობა 10-11.000 ტონა შეადგინა, რაც ბოლო თითქმის 30 წლის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გახლავთ. ობის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალ ხიბულაში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ლოკოკინების ფერმა ნადი გრუპის სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა. ამ ფერმის ასაშენებლად ჯამურად 1.410.000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 1.260.000 ლარი ბენეფიციარმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო და ფერმა წელიწადში წინასწარი გეგმის მიხედვით საშუალოდ 50 ტონა ლოკოკინას ხორცს აწარმოებს. პროდუქციის რეალიზაცია კი საექსპორტო ბაზრებზე ძირითადად იტალიაში დაგეგმილი, თუმცა ადგილობრივ ბაზარსაც შეხვდებაო ამბობენ. საწარმოში მუდმივად 10 ადგილობრივი მაცხოვრებელი დასაქმდება. მას გავუწყოთ, რომ ბევრი ქართული კომპანიის შესახებ მოგიყვეთ და ნაგერ ქართული კომპანია PL Naturalsი სულ მალე საკუთარ პროდუქციას დუბაიში გაიტანს. საუბარია თავის მოვლის საშუალებების ბრენდზე, რომელიც ამჟამად 60-მდე დასახელების პროდუქტს უშვებს. ყველაფერი კი 3 წლის წინ კაკაოს კარაქის შექმნით დაიწყო. კომპანიის დამფუძნებლის თამარ ლომაძის განცხადებით, თითოეული პროდუქტი თბილისში საწარმოს ლაბორატორიაში იქმნება და ყველა მათგანს ინდივიდუალური ფორმულა აქვს. ამასთან თავის მოვლის ყველა საშუალება ნატურალური და ხელნაკეთია. როგორც ის ამბობს, გარდა იმისა, რომ პროდუქტებზე მოთხოვნა საკმაოდ მზარდია, მომხმარებელი მუდმივად ახალი ხაზის დამატებას ითხოვს და ისინიც შესაბამისად მუშაობენ. კიდევ ერთი სტარტაპი, ესეც ქართული, Colors of Caucasus, ასე ქვია ქართულ სტარტაპს, რომელიც ნატურალური ინგრედიენტებით ეკოლოგიურად სუფთა ღებვის ტექნოლოგიას ამუშავებს და ბიო-ქსოვილის მისაღებად მუშაობენ. ჯიტას გრანტის მოპოვების შემდეგ სტარტაპი ფიქრობს, რომ 3-დან 6 თვეში უკვე პირველ პროდუქტს მიიღებს და შეძლებს, რომ პროტოტიპები დაამზადოს, რომელსაც სილიკონ ველიში უკვე ინვესტორებს წარუდგენენ. BMG-სთან დამფუძნებელი ნინო იოსელიანი აღნიშნავს, რომ მოდის ინდუსტრია მსოფლიოს დაბინძურების ერთ-ერთი მთავარი წყაროა და ინდოეთსა და ჩინეთში
მდინარეები სწორედ სხვადასხვა ქიმიური ნაერთებით არის სავსე. ამ პრობლემის გადასაჭრელად კი ეკოლოგიურად სუფთა და ბუნებრივი საღებავებით დამზადებულ ტექსტილზე დაიწყო მოთხოვნა. იმედია მეტ ქართულ კომპანიას ვნახავთ საერთაშორისო ბაზრებზე უახლოეს მომავალში. ახლა კი იმ კომპანიების შესახებ, რომელიც საერთაშორისო ბირჟებზე უკვე წარმოდგენილია და ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთოს ჩვეულად საფონდო ბირჟის მიმოხილვით. ლევან, დილა მშვიდობისა, რა გარიგებები დაიდო საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟებზე გასული დღეების განმავლობაში, როგორც ვიცი, ძირითადად საბანკო სექტორის ფასიან ქაღალდებზე იყო მაინც აქტიურობა. ნამდვილად ასეა, მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ საქართველოს ბანკის 26 აქცია გასხვის და თითოეული მათგანის ფასი 50 ლარი იყო, შესაბამისად გარიგების ღირებულება მხოლოდ 1300 ლარი შეადგინა. მსხვილი გარიგება არ ჰქონია ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს, სადაც Liberty Bank-ზეც დაფიქსირდა აქტივობა. გამში ორივე ბანკის 13000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გასხვის და 2349 ლარად. დროა გადავიდეთ ლონდონში, სადაც რიცხვების და აქტივობაც გაცილებით უფრო მიმზიდველია. საქართველოს ბანკის ყველაზე მეტი თითქმის 9 მილიონი აქცია გასხვის და 5.15 მილიონ ფუნტად. შემდეგ მოდის TBC ბანკის 304,000 აქციით, მისი ღირებულება 3.845,000 ფუნტი იყო. ჯორჯია კაპიტალის 118,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 1.230,000 ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს რაც შეეხება, მისი 13,000-ზე მეტი აქცია გასხვის და 227,000 ფუნტად. საბაზრო კაპიტალიზაცია ამ კომპანიების მომატებულია, რაც ნიშნავს, რომ კომპანიებმა დადებითად დაასრულეს წინა კვირას ვაჭრობა. საქართველოს ბანკი 629 მილიონადაა შეფასებული ლონდონში, ჯორჯია კაპიტალი 384 მილიონად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 264 მილიონად, TBC ბანკი კი ყველაზე მეტი 721 მილიონი ფუნტი ღირს და აქვე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე ათეული მილიონი ჰქონდა კლება ბოლო პერიოდში, მაგრამ როგორც ჩანს ამოქაჩა TBC ბანკმა. დაუბრუნდეთ საქართველოში, სადაც 2 კვირის წინ ბირჟის ინდექსმა ისტორიული მინიმუმი დააფიქსირა. თუმცა ბოლო 7 დღეში 1 პუნქტით ის კიდევ დაეცა და ამჟამად GSX 89 პუნქტისგან შედგება, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია კი 1.941 მილიონი ლარია, აქვე გეტყვით, რომ დაახლოებით 4 თვეა ეს მონაცემი ერთი და იგივე რიცხვია და არც გაზრდილა და არც მომატებული. მადლობა ლევან, თუმცა ნარგემშვიდობებით, საინტერესო სიახლეებს ველოდებით ჩვენ გასულ რამდენიმე წუთში. იქამდე მოდი ამიდის პროგნოზს გადავხედოთ საქმიანი დილის მაყურებლებთან ერთად. როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ინფორმაციას, ამიდი განპირობებული იქნება სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უნალექოთ ჩაევრის დღე და იქრულებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 22 გრადუსი იქნება, ბათუმში 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში ასევე 22 გრადუსია ნავარაუდევი, ქუთაისში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, 23 და 22 გრადუსია შესაბამისად ზუგდიდსა და ანაკლიაში ნავარაუდევი, ოზურგეთში 24 გრადუსი იქნება, ონში 20 გრადუსს ელოდებიან, გორში 24 გრადუსი დაფიქსირდება და ცხინვალში მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსია ნავარაუდევი. მარნეულში დღის განმავლობაში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რუსთავში 26 გრადუსი იქნება, ახალციხეში 22 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ბორჯომში 23 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში 16 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში მხოლოდ 15 და სტეფანწმიდაში 11 გრადუსი, სადაც ამ უქმეებზე მოუთოვია კიდეც. თელავში 23 გრადუსს ელოდებიან, რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით თბილისში, უნალექოთ ჩაევრის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, იმედია ისეთი არა, როგორიც ამ შაბათ-კვირას იყო, არის მაქსიმალური ტემპერატურა კი 24 გრადუსი არის ნავარაუდევი. ასე ამიდი გველოდება დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით, უმეტესად უნალექოთ ჩაევრის ყველა ქალაქში დღე, როგორც გითხარით და რა თქმა უნდა ეს დღეც იქნება საქმიანი და საინტერესო, იმიტომ რომ იწყება საქმიანი დილასთან ერთად და სულ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ თქვენთვის საინტერესო ამბის მოყოლას რეკლამის შემდეგ. დაგველოდოთ. წინა კვირის თბილისის მთავრობის ხდომაზე ჯერ კახაკალაძემ დაანონსა, რომ შესაძლოა ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის გაგრძელება გაზაფხულამდე გადადონ და ეს გადაწყვეტილება ხალხის გამოკითხვის შემდეგ იქნება მიღებული და შემდეგ იყო რეაბილიტაციაში მოყოლილი ვაკელების რამდენიმე დღიანი უწყლობა. გზებზე გადაადგილების მუდმივ ცვლაზე არაფერს ვამბობ. მოკლედ, თავშივე ვიდრე ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდება და დილიდან გვაჩვენებს რა ხდება ჭავჭავაძის გამზირზე, მაინც ძალიან სუბიექტურ პოზიციას კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ არაფრით არ ვცდილობთ, ამით ვთქვათ, რომ ის რაც ხდება ცუდია
შეუძლებელია, არც იმის მჯერა, რომ ყოველგვარ დისკომფორტის გარეშე ასეთი პროექტების განხორციელება შესაძლებელია, მაგრამ აქ სხვა თემა არის. სხვა საქმეა დრო, ხარისხი და ვადები, რომელსაც აუცილებლად გავაკონტროლებთ და ახლა უბრალოდ ნახავთ, რა ხდება ჭავჭავაძის გამზირზე. ამისთვის კი როგორც გითხარით, ნინი ლონგურაშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში, ნინი დილა მშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა მიესალმები ჩვენს წამყვანებს, მიესალმები ჩვენს მაყურებელს. ჭავჭავაძის გამზირზე ამ წუთებში სიმშვიდეს თავისუფლად გადაადგილდებიან ავტომობილები, შეგვიძლია ვთქვათ და ჩავთვის დასაწყისშივე მინდა რომ ვადებზე გავამახვილო ყურადღება გამომდინარე იქიდან რომ მოქალაქეებს კითხვები არ ჰქონდეთ და მე როცა გავიგე რომ ჭავჭავაძის გამზირიდან ორშაბათ დღეს ჩართვა უნდა გქონოდა გუშინ გადავწყვიტე რომ მოხდა განცხადებებისთვის გადამეხედა თვალი თუ რა განცხადებები გააკეთეს თბილისის მერის მხრიდან და კონკრეტულად კახაკალაძემ მისი განცხადებით თავშივე როცა რეაბილიტაცია იწყებოდა კახაკალაძემ თქვა რომ პირველი ნაწილი 3 თვეში უნდა დასრულებულიყო და რეალურად გამოდის რომ ასეც მოხდა 29 ზუსტად 29 მაისს დაიწყო ჭავჭავაძის გამზირის პირველი ნაწილის რეაბილიტაცია და შეგვიძლია ვთქვათ რომ 3 თვეში დასრულდა და სხვათა შორის გუშინ განცხადებებს რომ გადავავლე თვალი კახაკალაძეს აგვისტოს თვეში და აგვისტოს დასაწყისში აქვს ნათქვამი რომ ჩვენი ვარაუდითო 15 სექტემბერს წესით უნდა გაიხსნას გზა ავტომობილებისთვის პირველ ნაწილზეო და რეალურად ასეც მოხდა 16 სექტემბერს უკვე მოქალაქეებს საკუთარი ავტომობილებით შეეძლო გადაადგილება პირველ ნაწილში რაც გულისხმობს პიქსელის შენობიდან ვარაზის ხევამდე მონაკვეთს. ეს რაც შეეხება ვადებს იმისთვის რომ კითხვები არ ყოფილიყო ან დარღვეული ან ასე შემდეგ. ჯერჯერობით შეგვიძლია ვთქვათ რომ დარღვეული ვადები არ არის. ახლა რაც შეეხება კონკრეტულად რეაბილიტაციის პროცესს. გამომდინარე იქიდან რომ ჭავჭავაძის გამზირი საკმაოდ გრძელი მონაკვეთი არის, კვლევის მიხედვით გადაწყვიტეს რომ რეაბილიტაცია 3 ნაწილად დაეყოთ. პირველი ნაწილი ეს არის ვარაზის ხევიდან პიქსელის შენობამდე და უკვე გაკეთებული არის მიწისქვეშა თითქმის ყველა კომუნიკაცია დასრულებული არის. პირველი ნაწილის საფარი ასფალტის უკვე დაგებული არის და როგორც აღნიშნე მოქალაქეებს ავტომობილით გადაადგილება შეუძლიათ. ამ წუთებში მიმდინარეობს ტროტუარების, ბორდიურების და განათებების რეაბილიტაცია. რაც შეეხება მეორე ნაწილს, მეორე ნაწილი გულისხმობს პიქსელის შენობიდან რიგის ქუჩამდე მონაკვეთს, სადაც ამ დროისთვის Georgian Water and Power არის შესული, აწარმოებს სამუშაოებს, მიწისქვეშა კომუნიკაციებს და იქაც ანალოგიურად როგორც პირველ ნაწილზე შეეცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, შეეცვლება ბორდიურები, განათებები და ასე შემდეგ. რაც შეეხება მესამე ნაწილს. მესამე ნაწილზე ამ წუთებში სადაც ახლა ჩვენ ვდგავართ რეალურად, რომელიც არის თაქთაქიშვილის ქუჩიდან ვაკის პარკამდე მონაკვეთი, აქ ისე მარტივად არ აღმოჩნდა საქმე როგორც პირველ და მეორე ნაწილზე იყო. აქ თბილისის მერიამ გადაწყვიტა რომ მოსახლეობისთვის ეკითხა აზრი, ანა შენ როგორც აღნიშნე, თბილისის მერის ხდომაზე გაჟღერდა ეს ინფორმაცია და სადაც კახაკალაძემ საკუთარ სამსახურს დაავალა რომ გამოეკითხათ ვაკის მოსახლეობა და თუ უმრავლესობა გადაწყვეტს რომ უნდათ გადადება რეაბილიტაციის ამ შემთხვევაში გადაიდება. თუმცა უნდა აღვნიშნოთ ჩვენც ისიც რომ თავად თბილისის მერიამ თავისი პოზიცია წამოაყენა რომ მათ სურთ რომ ზამთარში მოხდეს რეაბილიტაცია გამომდინარე იქიდან რომ გაზაფხულზე ისე დინი ლოკაცია სადაც შენ იმყოფები ეს არის ჭავჭავაძის გამზირის თითქმის ბოლო ნაწილი რომელიც ვაკის პარკის ჩასასვლელთან ანუ ლიბერტი და ქართულ ბანკის მიმდებარე ტერიტორიაა. საუბარი არის რეაბილიტაციის რეჟიმში ყოფ იმ ნაწილზე ეს სადაც შენ იმყოფები ეს ხელთუქმნელია ჯერჯერობით. მან არაფერი არც GVP შესულა და არც რომელიმე სხვა ტიპის კონტრაქტორები. აქ არის საუბარი რა მდგომარეობაა და ძალიან მოკლედ რო გითხრა და დავასრულოთ ამითი იმ ნაწილზე რომელიც არის მთლიანად გადათხრილი, როდის შევა თუნდაც თანამიმდევრობით სრულ ექსპლუატაციაში გულისხმობ რომ შეძლებენ მანქანები გადაადგილებას და როგორ აპირებს მერია რომ გააგრძელოს გამოკითხვით თუ გამოკითხვის გარეშე დანარჩენი მათ შორის იმ ნაწილის რეაბილიტაცია, რომელზეც იმყოფები პირადად შენ. გიორგი, ამ წუთებში პირველი ნაწილი შეგვიძლია ვთქვათ რომ სრულად დასრულებული არის, მიმდინარეობს ბორდუარების რეაბილიტაცია. მეორე ნაწილზე ამ წუთებში შესულია Georgian Water and Power და უნდა შევიდეს რამდენიმე კვირაში, როგორც წესია, საგზაო კომპანია და წესით მალე უნდა დასრულდეს გამომდინარე იქიდან რომ არ არის დიდი მონაკვეთი როგორც პირველი ნაწილის შემთხვევაში. თბილისის მერის განცხადებით თავშივე როგორც იყო აღნიშნული,
საახალწლოდ უკვე ყველაფერი დასრულებული უნდა იყოს და აქვე ვიტყვი რომ ბიუჯეტს ეს ყველაფერი 15 მილიონი ლარი უჯდება. ჩვენ სადაც გვაქვს ამ წუთებში ყველაფერი არსად ხელი არ არის ეს ვთქვათ შეხებული ყველაფერი არის ისევ ისე როგორც თავიდანვე იყო და როგორც აღნიშნე საახალწლოდ წესით ყველაფერი დასრულებული უნდა იყოს თუ მოსახლეობა გადაწყვეტს რომ ზამთარშიც იყოს სამუშაოები. ეს გადასაწყვეტი არის ესე რომ ვთქვათ როგორც თბილისის მერიამ თქვა მოსახლეობის უმრავლესობაზე რა სურთ ვაკის მოსახლეობას. ჩვენ დილის რეპორტიორი ნინი ლონგურაშვილი გვერდებოდა ჩართვით. გასულ კვირას კი ჩვენი ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი ასევე ტრადიციულად აკვირდებოდა ნავთობის ფასებს. მოდი გადავხედოთ თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში თქვენს გქონდათ შესაძლებლობა რომ გაგეგოთ ყველაფერი, რაც ცვლილებებია ბენზინის ფასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ საუდის არაბეთში მომხდარიდან უკვე კარგი გაყოლა პერიოდი გავიდა, თითქმის ერთ კვირაზე მეტი და შესაბამისად ნახოთ დაძლეურია თუ არა ეს კრიზისი. ლევანი კვლავ შემოგვერთება ეხა პირდაპირ ჩართვით TV პირველი სტუდიიდან. მას კიდევ ერთხელ მივესალმები და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. გასული კვირა აქტიური იყო ძალიან ნავთობის ბაზრისთვის. ჩვენს ეთერებშიც ბევრჯერ ვისაუბრეთ საუდის არაბეთში მომხდარი აფეთქების შესახებ, რომელმაც ნედლი ნავთობი დაახლოებით 9-10 დოლარით გააძვირა, თუმცა როგორც აღმოჩნდა ამერიკის რეზერვების გამოყენებამ შედარებით დაასტაბილურა სიტუაცია. საუდის არაბეთში კი კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ქვეყნის ნავთობის რესურსის ნახევრის აღდგენის საკითხი. ნავთობის ფასმა ნიუ-იორკში დაახლოებით 4 დოლარით დაიკლო, ანუ აფეთქების ეფექტი 50%-ით შემცირდა, ამჟამინდელი ღირებულება Bloomberg-ზე 18 დოლარი და 9 ცენტია. ტრენდი ბუნებრივია იდენტური იყო ლონდონში, სადაც უფრო მაღალი ხარისხის საწვავი ვაჭრება. მატება თავდაპირველად 9 დოლარი იყო, ამჟამად კი სხვაობა 4 დოლარამდეა შემცირებული და ნედლი ნავთობი ლონდონში 64 დოლარად და 28 ცენტად ივაჭრება. ნავთობის ბაზარზე როგორია სიტუაცია უკვე დაახლოებით გითხარით, საუდის არაბეთს კვლავ არ აქვს წვდომა ნახევარ მარაგზე, რაც 5 მილიონ ბარელს ნიშნავს დღეში და მსოფლიო მიწოდების 5%-ს. როგორც ანალიტიკოსები წერენ, ეს ყველაფერი ბუნებრივ აიზეც მოახდენს გავლენას და მისი ფასიც ზემოთ წავა. აქვე Financial Times-ი წერს, რომ საუდის არაბეთის მთავრობა დიდარ ოჯახებზე ზეწოლას ახდენს, რათა მათ საუდი არამკოს აქციები შეიძინონ და კომპანიის აქციების ღირებულება არ შემცირდეს. შეგახსენებთ, რომ ეს არის კომპანია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი არის და ნავთობის სფეროში მოღვაწეობს. მოკლედ, ნავთობის ბაზარი ჯერ ისევ კრიზისშია და ბოლომდე არაფერი არ არის დაძლეული. რაც შეეხება ლოკალურ საქართველოს ბაზარს, გასულ კვირას სოკარისა და ვისოლის გენერალურ დირექტორებს ვესაუბრეთ ბენზინის ფასებზე. ორივე მათგანმა გითხრა, რომ ჯერჯერობით ფასები არ გაძვირებულა, რადგან შედარებით გვიან აისახება ეს ყველაფერი ქართულ ბაზარზე. თუმცა თუ ტრენდი გაგრძელდა და კრიზისი ვერ დაძლია მსოფლიო ნავთობის ბირჟებმა, აუცილებლად გაძვირდება ბენზინის ფასი საქართველოში და როგორც სხვადასხვა ასოციაციები ამბობენ, ამას მოყვება უკვე სურსათის ფასის ზრდაც. ამჟამად წინაკვირის იდენტური მაჩვენებლები გვაქვს, პრემიუმისა და რეგულარის ტიპის საწვავი ყველაზე იაფი კვლავ ლუკოილში ღირს, ფასის შესაბამისად 2 ლარი და 60 თეთრი და 2 ლარი და 59 თეთრია, დანარჩენ ფასებს კი უკვე ეკრანზეც ხედავთ. დიდი მადლობა ლევან ჩართვისთვის. გასულ თვეს სხვათა შორის შენ ბევრჯერ მიმითითებდი ამ თემაზე, ძალიან საინტერესო თემა იყო. კვლავ წამოწია საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა ქართული ტელევიზიების მიერ დაგროვილ მრავალმილიონიან ვალებზე გააკეთა კომენტარი. ეს არის თემა, რომელზეც მან ისაუბრა ჯერ კიდევ მთავრობის განახლებამდეც და ცოტა მოგვიანებითაც. ფინანსთა მინისტრი აცხადებდა, რომ მხოლოდ 3 ტელევიზიის ვალი ბიუჯეტის წინაშე არის 55 მილიონი. ეს თანხები კი ბოლო 3 წელიწადშია დაგროვილი. ივანე მაჭავარიანმა თქვა, რომ ვალების ამნისტია მავნე პრაქტიკას წარმოადგენს და მის ნაცვლად სახელმწიფო მზად იყო, რომ მათი რესტრუქტურიზაცია მოეხდინა და რა თქმა უნდა ამისთვის საჭირო არის ტელევიზიის ხელმძღვანელთან კომუნიკაცია. ეს საჭიროება ვალდებულებებს, თუმცა საინტერესო ამ ყველაფრის ფონზე რა შემოსავლების მიღება შეძლეს 2019 წლის პირველ ნახევარში საქართველოში მოქმედმა ტელეკომპანიებმა და რა თქმა უნდა ანუკა ჯოხაძემ გადახედა ამ ყველაფერს Forbes-მა დაითვალა რა ჩვეულებრივად ეს მონაცემები და ანუკა გვერდება საქმიანი დილის ეთერში მონაცემები. დილამშვიდობისა ანა გიორგი. რამდენიმე დღის წინ საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა კიდევ ერთხელ ისაუბრა მედია ბაზარზე. როგორც მაჭავარიანი ამბობდა, მათი პრიორიტეტი მედია სივრცეში ერთხელ და სამუდამოდ საგადამხდელო კულტურის დამკვიდრებაა. მინისტრის თქმით, მათი მთავარი მიზანია გადასახადი ყველამ გადაიხადოს. ეს კომენტარი ფინანსთა მინისტრმა გასულ კვირას მთავრობის სხდომის დასრულების შემდგომ გააკეთა. მიმდინარეობს ეს პროცესი, იცით რომ ჩვენი პირველი პრიორიტეტი არის რომ ამ სფეროში მოვაწესრიგოთ გადახდა და მიუში გადახდის კულტურა, საგადამხდელო კულტურა დამკვიდრეს
ერთხელ და სამუდამოდ მედია სივრცეში, იმიტომ რომ ამერწმუნებს მოკლევად შეიძლება თითოეულ მედიას თქვენ ფიქრობთ, რომ ასე ერთი წელი ან ორი წელი ან რაღაცა არ გადაიხადოს, შეიძლება კონკრეტულ მედიისთვის კარგია. საბოლოო ჯამში ეს მაინც სიმახინჯებზე მივყევართ ამ პრაქტიკას, მე რაღაც მედია რაღაც რაღაც ბიუჯეტი, ამიტომ ჩვენი თავარი მიზანი არის, რომ ყველამ გადაიხადოს მიმდინარე გადასახადი. თემის აქტუალობიდან გამომდინარე მედია ბაზრით ისევ დავინტერესდით, თუმცა ამ შემთხვევაში გადავხედეთ ტელევიზიების შემოსავლებს. Forbes-ის სტატიაში, რომელიც ინო კვინტრაძის ავტორობით ფინანსთა მინისტრის კომენტარის გაკეთების შემდეგ მალევე დაიდო, ვკითხულობთ, რომ 2019 წლის პირველ ნახევარში საქართველოს მოქმედი ტელევიზიების სამაუწყებლო შემოსავლებმა 65 მილიონ ლარს გადააჭარბა. ეს რიცხვი კი წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 7%-ით მეტია. ამ თაღიდან ტელევიზიებმა სამაუწყებლო შემოსავლის სახით 34 მილიონ 300,000 ლარის შემოსავალი პირველ კვარტალში, ხოლო 31 მილიონ 500,000 ლარის შემოსავალი წლის მეორე ნახევარში მიიღეს. ეს რაც შეეხება სამაუწყებლო შემოსავლებს, თუმცა აქვე საინტერესო არის საერთო შემოსავლების რაოდენობა, რომელიც თავის თავში არასამაუწყებლო თანხებსაც მოიცავს და ესეც უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. ანა, 2019 წლის პირველ 6 თვეში მთლიანი შემოსავლები, როგორც სამაუწყებლო, ისე არასამაუწყებლო, 70 მილიონ ლარს აჭარბებს. ეს თანხა კი წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 7 მილიონ 800,000 ლარით მეტია. როგორც აღმოჩნდა, ეს წელი ტელევიზიებისთვის ბევრად უფრო მომგებიანი იყო. ახლა რაც შეეხება ტელევიზიების სარეკლამო შემოსავლებს, რომელიც მოიცავს პროდუქტის განთავსებას, რეკლამას და სპონსორობას. ამ გზით ტელევიზიებმა საერთო ჯამში 22 მილიონ ლარზე მეტის მიღება შეძლეს. ეს რიცხვი კი წინა წელთან შედარებით 8%-ით მეტია. 8%-ი არის ნამატი. მოდი სწრაფად ეს რამე გავაკეთე. თუ შეგიძლიათ ჩაშლილად რომ გითხრა, ეს სარეკლამო შემოსავლები კონკრეტულად ტელევიზიების მიხედვით როგორ ნაწილებდა და ამ დროის კონკრეტულ მონაკვეთში ვინ არიან ლიდერები. გიორგი, ყველაზე მეტი შემოსავლის მიღება რეკლამიდან 2019 წლის პირველ ნახევარში რუსთავიორმა შეძლო, ეს თანხა 13 მილიონ 400,000 ლარია, ზრდა კი წინა წელთან შედარებით მილიონ ლარს აჭარბებს. მეორე ადგილზეა ტელეკომპანია იმედი, რომლის სარეკლამო შემოსავლებმაც 2019 წლის პირველ 6 თვეში 11 მილიონ 700,000 ლარი შეადგინა. ეს რიცხვი გასულ წელს მიღებულ სარეკლამო შემოსავლებთან შედარებით 927,000 ლარით მეტია. 486,000 ლარით მეტი შემოსავლები მიიღო ტელეკომპანია პირველმაც და ამ ტელევიზიის შემთხვევაში სარეკლამო შემოსავლებმა 1,5 მილიონ ლარი შეადგინა. მეოთხე ადგილზეა სილქნეტი, რომელმაც რეკლამიდან 1,200,000 ლარის შემოსავლის მიღება შეძლო. ზრდა კი ამ შემთხვევაში 161,000 ლარია. რეკლამიდან 440,000 ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო საზოგადოებრივმა მაუწყებელმაც, რომელსაც წინა წელთან შედარებით კლება ჰქონდა. კლება კი დაახლოებით 82,000 ლარია. და ბოლოს ზრდა ჰქონდა სარეკლამო შემოსავლების კუთხით GDS-აც. ტელევიზიამ მიმდინარე წლის პირველ ნახევარში 865,000 ლარის შემოსავლები მიიღო, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 364,000 ლარით მეტია. დანარჩენი სარეკლამო შემოსავალი კი სხვა ტელევიზიებზე გადანაწილდა. ეს სარეკლამო შემოსავლები არის პირველი 6 თვის მონაცემები, რომელიც შეგიძლიათ დეტალურად ასე Forbes-ზე ამოიკითხოთ. მადლობა ანუკას ამ მიმოხილვისათვის. ჩვენ კი საქმიანი დილის ეთერში ახლა მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს, რომელსაც ასევე არნაკლებ საინტერესო თემა აქვს ჩვენთვის მომზადებული World Economic Forum-ი მოგზაურებისათვის 25 საუკეთესო ქვეყანას ასახელებს ამ კვლევის ჩატარებისას. მათ მსოფლიოს 140 ქვეყნის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ შეგროვებული ინფორმაცია გამოიყენეს. საქართველოსთვის ტურიზმი მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ დავინტერესდით ჩვენც ვართ თუ არა ამ ჩაუნათვალში საუკეთესო ქვეყნების გამოსავლენად World Economic Forum-მა რამდენიმე ფაქტორი გაითვალისწინა და ეს არის ბიზნეს გარემო, უსაფრთხოება, ჯანდაცვა და ჰიგიენა, შრომითი ბაზარი და საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები, ტურისტული ინფრასტრუქტურა და ქვეყნის ღიაობა, კულტურა, ბუნებრივი რესურსები და ფასები. რომელი ქვეყნები სახელდება მოგზაურებისათვის საუკეთესო მიმართულებად მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიშს უკვე მარიამი გაგვაცნობს. მარიამ, დილა მშვიდობისა. ანა გიორგი, დამრჩა მეც სასაუბრო. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ექსპერტებმა პირველ ადგილას ესპანეთი დაასახელეს. ქვეყანამ ყველაზე მაღალი შეფასება მოიპოვა ბუნებრივი და კულტურული რესურსებისა და ასევე თანამედროვე ინფრასტრუქტურის კუთხით. ტურისტებს აქ განსაკუთრებით ფერადი ნათელი ქალაქები, თანამედროვე ხელოვნება, ფესტივალები და მზიანი სანაპირო ზოლები იზიდავთ. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ესპანეთის ხელისუფლებამ ბოლო წლებში მილიონობით ევრო დახარჯა აეროპორტების რეკონსტრუქციის, საავტომობილო და სარკინიგზო გზების მოდერნიზაციის მიმართულებით, ამიტომაც ტურიზმის სექტორი ესპანეთის მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ს ქმნის, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ მომდევნო წლებში კიდევ უფრო გაიზრდება ეს რიცხვი. რეიტინგში რიგით მეორე ქვეყანა კი საფრანგეთია, სადაც წელიწადში 86,9
1 მილიონი ტურისტი ჩამოდის. ტურიზმი აქ განვითარებულია ხმელთაშუა ზღვის, ატლანტიკის ოკეანისა და ჩრდილოეთის ზღვის სანაპიროებზე, პროვანსში, ასევე საფრანგეთის ალპები მთელი წლის განმავლობაში იღებს ტურისტებს, თუმცა მაინც საფრანგეთისათვის უდიდესი მოგება მაინც პარიზს მოაქვს და ტურისტების დიდი ნაწილი თამამად შეიძლება ითქვას, რომ საფრანგეთში ძირითადად პარიზის სანახავად ჩამოდის. მარიამ, მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა. კარგად განვითარებული ინფრასტრუქტურის მიუხედავად, ქვეყანაში უკვე ჩნდება კითხვები, მაგალითად იმასთან დაკავშირებით, საჭიროა თუ არა ამდენი უცხოელი ტურისტის ჩასვლა და გარკვეულ რეგულაციებზეც მუშაობენ. ასე მოვესწრაფდი მის შესამჩნევად და ეს საქართველოზე არ არის საუბარი ამ შემთხვევაში. ასეა და მსგავსი მიზანი აქვს სხვა შორის გერმანიასაც, რომელიც World Economic Forum-ის რეიტინგის 3-ელშია. ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ბევრი ტურისტი გარდა იმისა, რომ შემოსავლებს ზრდის, ასევე ბევრ პრობლემასაც იწვევს ქვეყნებში და ხელისუფლების წარმომადგენლებს ურჩევენ ექსპერტები შეიმუშავონ მექანიზმები იმისათვის, რომ ეფექტიანად გაუმკლავდნენ დიდი რაოდენობის ტურისტულ ნაკადებს და გაზარდონ city tax-ები. რაც შეეხება ხუთაულს, სადაც მიმდინარე წელს მოგზაურობა რეკომენდირებულია იაპონია და ამერიკის შეერთებული შტატების დასახელდნენ. იაპონიამ თითქმის ყველა ასპექტში მაღალი შეფასება დაიმსახურა, განსაკუთრებით კი ჯანმრთელობისა და ჰიგიენის, უსაფრთხოებისა და დაცულობის, კულტურული რესურსებისა და ბიზნეს მოგზაურობის ასპექტებში, ისევე როგორც ამერიკა. და აქვე რას ურჩევს World Economic Forum-ის ექსპერტთა ჯგუფი ქვეყნებს ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით ესეც მითითებული ყავ რეიტინგში, მათ შორის იმათაც სადაც უკვე კარგად არის ეს ინდუსტრია განვითარებული და სადაც ჯერ კიდევ წინ აქვს ძალიან ბევრი ეტაპი. გამოვიყენეთ ექსპერტების თქმით, ყველაზე საიმედო გზა იმისათვის, რომ ტურიზმი განვითარდეს და ქვეყანამ სარგებელი მიიღოს ამ ინდუსტრიით არის მეტი ინვესტიციის ჩადება ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რომელიც ითვალისწინებს როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლების, ისე ვიზიტორთა საჭიროებებს. სწორედ ამ გზით განავითარეს ტურიზმის მიმართულება აქ გაერთიანებულ სამეფოში და ავსტრალიაშიც, ამიტომაც მათ World Economic Forum-ი მოგზაურობისათვის საუკეთესო მიმართულება დასახელებს, რაც შეეხება უკვე ათეულს მას იტალია, კანადა და შვეიცარია ასრულებს და ბოლოს მინდა დავამატო საქართველოსაც მსოფლიო ტურიზმის რეიტინგში საქართველოც დაწინაურდა და 70-დან 72 ადგილზე ჩამოინაცვლა, ეს არაერთხელ ვახსენეთ და 1-დან 7-მდე ქულათა გრადაციაში ჩვენმა ქვეყანამ 3.9 ქულა მიიღო რეიტინგში პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან საქართველოს მხოლოდ ბალტიისპირეთის ქვეყნები და რუსეთი უსწრებენ, კავკასიის რეგიონის მასშტაბით კი საქართველოს მოწინავე პირველ პოზიციაზეა. თუმცა აქაც ის შემთხვევა, რასაც უნდა ვახსენოთ, რომ მაინც და მაინც რეგიონს არ უნდა დავედაროთ და იმედია ჩვენი სწორება სხვა ქვეყნებზე უფრო მეტად აქტიური იქნება. ბევრ მოგზაურობას გისურვებთ ჩამოთვლილ ქვეყნებში და რა თქმა უნდა ბევრ მოგზაურს საქართველოში, რომლებიც იმედია, რომ ბევრ ფოტოს გადაიღებენ და კიდევ უფრო მეც მოუყვებიან მათ, ვინც ჯერ ჩვენს ქვეყანას ამ დრომდე არ სტუმრებია. ამისათვის კი კარგი სმარტფონები უნდა არჩიოთ. სმარტფონების ერაში დარწმუნებულია, რომ ეს რჩევა არ იქნება განსაკუთრებული და ახალი. და ვინც თავად აპირებს, რომ რაიმე ფორმით ფოტოალბომს შემატოს, ახალი ფოტოები იქნება ეს თუ სხვა მხრივ მოსახერხებელი სმარტფონები, ძალიან კარგი რჩევა გვაქვს მათთვის. კომპანია iTechnics-ი საქართველოში Xiaomi-ის ბრენდის სმარტფონების პირველი ოფიციალური რესელერი გახდა. ამის შესახებ კომპანიამ თავის მომხმარებლებს საგანგებოდ დაგეგმილ პრეზენტაციაზე ამცნო. თუმცა iTechnics-ის მომხმარებლები კომპანიის მაღაზიებში Xiaomi-ის სმარტფონებთან ერთად ბრენდის სხვა პროდუქციასაც შეხვდებიან და რაც თავარია Xiaomi-ის ბრენდის პროდუქციის ყიდვა უკვე iTechnics-ის მაღაზიათა ქსელში ამ ეტაპზე სპეციალურ ფასად იქნება ხელმისაწვდომი. უფრო მეტი ინფორმაციისათვის კი მოდით სიუჟეტი ვნახოთ. iTechnics-ი უკვე წლებია მომხმარებლებს ჩვენთვის კარგად ცნობილი ტექნოლოგიური გიგანტის Apple-ის პროდუქციას თავაზობს. სწორედ ისინი გვევლინებიან ამ ბრენდის პირველ ავტორიზებულ და ოფიციალურ პარტნიორებადაც. ამჯერად კომპანიამ ტრადიციას არ უღალატა და მომხმარებლის წინაშე ახალ ამპლუაში წარსდგა. iTechnics-ი საქართველოში პირველი აღმოჩნდა, ვინც ჩინური ბრენდის Xiaomi-ის ავტორიზებული და ოფიციალური შემომტანი გახდა. 2017 წელს iTechnics-მა მიიღო Apple-ის ავტორიზაცია. ვიყავით პირველები, ვინც მივიღეთ მონობრენდულ მაღაზიებს შორის ეს ავტორიზაცია და ძალიან ვამაყობთ ამით. აგერ უკვე მესამე წელია, ძალიან ღირსეულად ვატარებთ ამ სტატუსს და ვართ Apple-ის ავტორიზებული რესელერი კომპანია და პარტნიორი კომპანია. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, დღეს ჩვენ ვზეიმობთ Xiaomi-ის ავტორიზაციას. ამ შემთხვევაშიც ჩვენ არ ვღალატავთ ტენდენციებს და ვართ პირველები და ექსკლუზიურად iTechnics-ი გახლავთ ის კომპანია, რომელმაც მიიღო Xiaomi-ის ავტორიზაცია, ავტორიზებული რესელერის სტატუსი.
სიახლე კომპანიამ თავის მომხმარებლებს საგანგებოდ მოწყობილ პრეზენტაციაზე გააცნო. თუმცა როგორც აღმოჩნდა, iTechnics-ის მომხმარებელი ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობს Xiaomi smartphone-ებთან ერთად iTechnics-ის მაღაზიათა ქსელში ბრენდის ჭკვიან და ინოვაციურ პროდუქტებსაც შეხვდება. და რაც მთავარია, ამ სიახლის გათვალისწინებით, ამ ტექნიკის შეძენა iTechnics-ის მაღაზიებში სპეციალური ფასდაკლებებით იქნება შესაძლებელი. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ Xiaomi არის ძალიან სწრაფადზარდი და ასე რომ ვთქვათ, განვითარებადი კომპანია, როგორც საზღვარგარეთ, ასევე საქართველოშიც. მას ყავს ძალიან ბევრი ერთგული მომხმარებელი და სწორედ ეს იყო ის პრიორიტეტი და ის მიზეზი, რის გამოც ჩვენ გავხდით ერთ-ერთი ამ Xiaomi-ის ავტორიზებული პარტნიორი. ასევე აქვე დავამატე, რომ Xiaomi-ის მომხმარებლებმა იციან, რომ Xiaomi-ის აქვს მხოლოდ ტელეფონები, მაგრამ ეს სულ არ არის სიმართლე, იმიტომ რომ Xiaomi-ის აქვს ძალიან ბევრი ინოვაციური პროდუქტი, ეს იქნება მაგალითად წყლის მადუღარო ჭკვიანი ტვერსასრუტი და უამრავი სხვა ვთქვათ, აქსესუარი თუ ჭკვიანი ნივთი. ასევე ვიტყვი, რომ iTechnics ამ გახსნასთან დაკავშირებით აქვს ძალიან ბევრი საინტერესო აქცია და შეუძლიათ ჩვენს მომხმარებლებს იჩქარონ და მიიღონ ყველა პროდუქტი, ასე რომ ვთქვათ, თვითღირებულებით. იქიდან გამომდინარე, რომ iTechnics არის Xiaomi-ის ავტორიზირებული პარტნიორი. ამ არაჩვეულებრივი სმარტფონის მფლობელი დღეს გახდა. iTechnics-ის მენეჯმენტმა ადგილზე სახალისო გათამაშებაც მოაწყო და Xiaomi-ის ბრენდის smartphone, smart საათი, უსადენო დამტენი და კიდევ სხვა ინოვაციური პროდუქტებიც გაათამაშა. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, Xiaomi-ის პროდუქტების შეძენას მომხმარებლები თბილისში iTechnics-ის სამივე მაღაზიაში შეძლებენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტი მთის გზების განვითარების პროექტის ფარგლებში ბაღდათი-აბესტუმანის გზის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციაზე დაახლოებით 61,5 კილომეტრზე მუშაობს. საორიენტაციო ღირებულება კი 324 მილიონ ლარამდეა. პროექტი 2018 წელს არის დაწყებული და მისი დასრულება 2022 წლისთვის უნდა მოხდეს. უახლოეს მომავალში დედაქალაქს ახალი 4 კილომეტრიანი ველობილიკი შეემატება. ეს იქნება ჭავჭავაძის გამზირსა და ხიზანიშვილი ვეკუას მონაკვეთზე, რომელიც მომდევნო წლებში მთელ თბილისს დააკავშირებს ერთმანეთთან. თბილისის ვიცე-მერი მაია პითაძე საომალოდ ეგრეთ წოდებული თვითმრგოლების სკუტერების ქალაქში სიარულსაც აანონსებს. საქართველოში წარმოებული ელექტრომობილების ბრენდ ორვოს პროტოტიპი 2021 წლისათვის უკვე უნდა არსებობდეს. ამასთან დაკავშირებით BMG-ის სამრეწველო დიზაინერმა ზვია ციკორლიამ მიაწოდა ინფორმაცია. ორვო ძველ კოლხურად რვას, ანუ უსასრულობას ნიშნავს და ამ სახელწოდების ავტორი გიგა ხატიაშვილია. ქართული ელექტრომობილების გამოშვებას ჰოლდინგი AI გრუპი ქუთაისის ელექტრომობილების ქარხანაში გეგმავს. საბანკო რეგულაციების შემდეგ ინვესტიციები მნიშვნელოვნად შემცირდა. ასეთი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციების ხელმძღვანელის ბესო შენგელიას შეფასება 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოს საფინანსო სექტორში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის შემცირებაზე. 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოს საფინანსო სექტორში ჩადებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა წინა წლის ამავე პერიოდთან მიმართებით 93 მილიონი დოლარით არის შემცირებული. ასოციაციის ხელმძღვანელი ამავე დროს განმარტავს, რომ მიუხედავად ინვესტიციების კლებისა, ახლა საფინანსო ბაზარი იმაზე მეტად არის დაცული, ვიდრე ეს რეგულაციებამდე იყო. ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ 2020 წლის პირველ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტზე მუშაობისას გათვალისწინებული იქნება ქრონიკული დაავადებების მქონე მოქალაქეების ხარისხიანი და ფინანსურად ხელმისაწვდომი მედიკამენტებით უზრუნველყოფის საკითხი. აკაკი ზოიძის განცხადებით, უახლოეს ერთ თვეში საპარლამენტო ზედამხედველობის ფარგლებში ხარისხიანი და ფინანსურად ხელმისაწვდომი მედიკამენტების თაობაზე თემატური მოკვლევა დასრულდება და შემუშავდება რეკომენდაციები იმისთვის, რომ გადაჭრილი იყოს წამლის ხარისხთან ფასებთან და ზედმეტი წამლის გამოწერასთან დაკავშირებული პრობლემა. ჩვენ შევიმუშავებთ ისეთ მექანიზმს, რომელიც უახლოეს მომავალში ქრონიკული ავადმყოფებისათვის, რომლებიც წამლების შესყიდვაში ყოველდღურად ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 726 მილიონ ლარს ხარჯავენ, საკუთარი ჯიბიდან ეს ტვირთი შეუმსუბუქოთ და საერთოდ იყოს გაუქმებული, ამბობს ზოიძე. საავტომობილო გზების დეპარტამენტი მთის გზების განვითარების პროექტის ფარგლებში ბაღდათი-აბესტუმანის გზის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციისას 61,5 კილომეტრს განაახლებს. საორიენტაციო ღირებულება კი 324 მილიონ ლარამდეა.
პროექტი 2018 წელს დაიწყო და მისი დასრულება ეტაპობრივად მოხდება 2022 წლამდე. ამ დროისთვის სამუშაოები ჯამში 42 კილომეტრ მონაკვეთზე მიმდინარეობს, ხოლო ქუთაისი ბაღდათი აბასთუმანი ბენარას გზის 17-33 კილომეტრებზე, გვირაბის მისასვლელი გზის პირველ ლოტზე და ამავე დროს გზის მე-17-33 კილომეტრის მონაკვეთზე, გვირაბის შემოვლითი მეორე ლოტზე კი ტენდერი უნდა გამოცხადდეს. რამდენიმე დღეში ასევე ტენდერი გამოცხადდება ზეკარის უღელტეხილის გვირაბის მშენებლობაზეც. ქუთაისის აეროპორტიდან აბასთუმამდე მგზავრობის დრო კი საშუალოდ 4 საათს შეადგენს. ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ საათნახევრით შემცირდება ეს დრო, რაც როგორც სამინისტროში აღნიშნავენ, რეგიონის სოციალ-ეკონომიკური და ტურისტული პოტენციალის განვითარების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იქნება. სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის ინფორმაციით, კურორტ ლებარდეს განაშენიანების რეგულირების გეგმაზე მუშაობა მიმდინარეობს. გეგმის წინა საპროექტო კვლევისა და სტრატეგიული განვითარების ხედვის მიხედვით კი კურორტი 6 ზონად დაიყოფა. პირველი ზონა დაბალსართულიან სასტუმროებსა და სანატორიუმებს, მეორე ზონა ეგრეთ წოდებულ ქარავანის კემპინგებს და მესამე ზონა კი სპორტულ ობიექტებს და მიწისქვეშა ავტოსადგომს დაეთმობა. მეოთხე ზონაში ტურისტული მომსახურების ცენტრის განთავსებაა დაგეგმილი, მეხუთე ზონა კი სასტუმროებისათვის და საზოგადოებრივი დანიშნულების შენობებისთვის იქნება განკუთვნილი. მეექვსე ზონაში ახალგაზრდული ბანაკის განთავსება გახდება შესაძლებელი. ლებარდეს განვითარების გეგმის შესახებ ადგილობრივებს და მწყემსებს სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულმა მარტვილის მერის მოადგილესთან ერთად მიაწოდა ინფორმაცია. ფიზიკური პირების დეპოზიტების სავალდებულო დაზღვევის ზღვარის გაზრდა 15,000 ლარამდე საქართველოს საფინანსო სექტორის სტაბილურობისაგან გადადგმული ნაბიჯია. ეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი კოუზანაძემ განაცხადა და მისი შეფასებით ბოლო წლებამდე აღმოსავლეთ ევროპასა და პოსტსაბჭოთა სივრცეში საქართველო თითქმის ერთადერთი ქვეყანა იყო, სადაც დეპოზიტების დაზღვევის სისტემა არ ფუნქციონირებდა. ამ საკითხის მოგვარება კი მხოლოდ პარლამენტის და ხელისუფლების პირობებში გახდა შესაძლებელი, რაც ბევრ პრობლემას მოხსნის. კომიტეტის თავმჯდომარე გამოეხმაურა კიდევ ერთ ცვლილებას, რომლის მიხედვითაც 2020 წლის 1 ივლისიდან კომერციული ბანკების მიერ ეროვნულ ვალუტაში დაზღვეულ დეპოზიტებზე გადასახდელის მოცულობა მცირდება 77,000%-დან 300%-მდე, ხოლო უცხოურ ვალუტაში შენატანის განაკვეთი უცვლელი რჩება. მთლიანობაში ეს ცვლილებები რამდენიმე მიზანს ემსახურება. მისი თქმით, ეს არის საბანკო სისტემის მიმართ საზოგადოების ნდობის ამაღლება, ფინანსური სექტორის სტაბილურობა და ლარიზაციის პროცესის შემდგომი სტიმულირება. კოუზანაძე ამბობს, რომ მას მიაჩნია, რომ ადეკვატური მონეტარული პოლიტიკა, მკაცრი საბანკო ზედამხედველობა და გამართული დეპოზიტების დაზღვევის სისტემა ფინანსური მდგრადობის მთავარი წინაპირობა იქნება. 2019 წლის 6 თვის განმავლობაში სადაზღვეო კომპანიების მოზიდულმა სადაზღვეო პრემიამ კი პირდაპირ დაზღვევის საქმიანობიდან 345,320,000 ლარი შეადგინა, რაც დაახლოებით 50 მილიონი ლარით აჭარბებს 2018 წლის 6 თვის მონაცემებს. მოზიდული პრემიის მიხედვით სადაზღვეო კომპანიებს შორის პირველ ადგილს იმედიელი იკავებს. კომპანიამ წლის პირველ 6 თვეში 58,740,000 ლარი მოიზიდა, მეორე ადგილზე კი GPI ჰოლდინგია 56,620,000 ლარით. 51,260,000 ლარის პრემია მოიზიდა ალდაგმა, TBC-ის შემთხვევაში ეს თანხა იყო 29,990,000, არდიმ კი 29,520,000 ლარის პრემიის მოზიდვა მოახერხა. კომპანიებმა ყველაზე მეტი პრემია ისეთი დაზღვევებიდან მიიღეს, როგორიც არის სამედიცინო, ანუ ჯანმრთელობის დაზღვევა, მას სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევა მოჰყვება და შემდეგ კი სამეულში არის პირდაპირ დაზღვევის საქმიანობიდან გამომდინარე მიმდინარე 6 თვეში კომპანიებმა ჯამში 203,660,000 ლარის ზარალი ანაზღაურეს. ამავე დროს ეს წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 67,870,000 ლარით აჭარბებს. ყველა ამ ამბავს აუცილებლად შეხვდებით ჩვენს მთავარ აქტივზე, BMG-ზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარია ჩვენი გუნდისათვის. სააკეტოს ვებგვერდის განახლებული ვერსია, რომელიც პარტნიორებთან, კომპანია Connect-თან ერთად უმოკლეს დროში გაკეთდა. ფაქტიურად შეცვლილი არის თითქმის სრული დიზაინი და უამრავი ფუნქციონალიც დაემატა, რომელიც ვებგვერდ ჩვენი საქმიანობის საზოგადოებისათვის ფაქტობრივად სამაგიდოს გახდეს. ვებგვერდი უზრუნველყოფს ერთდროულად რამდენიმე სატელევიზიო ეთერის და ჩართვის მიღებას, ასევე სრულ ადაპტირებას უკეთებს
სოციალურ ქსელთა ყველა ინფორმაციას და ჩვენი რესპონდენტებისათვის გვაქვს სიახლეებიც, მათ შორის ისეთი როგორიც არის BMG-ზე არც მეტი და არც ნაკლები ფაქტიურად სახელობითი გვერდების შექმნა, სადაც მათზე თავს მოიყრის ნებისმიერი ინფორმაცია, რაც სწორედ ჩვენს ვებგვერდზე იქნება გამოქვეყნებული და იქნება ერთგვარად ულიმიტო არქივი ნებისმიერ რესპონდენტისა თუ კომპანიისათვის, რომელიც ჩვენს საქმიან აქტივობას ყველაზე მეტად აღრიცხავს და საჭიროებისათვის, რომელიც ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით. ვებგვერდზე კი უამრავი ცვლილება იგეგმება. ეს არ არის ბოლო ეტაპი, ამიტომ დრო არის, რომ თელარა გელანდია შემოგვიერთდეს საქმიანი დილის სტუდიაში. ის ჩვენი ვებგვერდის სააგენტოს რედაქტორი არის. თელარა, დილა მშვიდობისა. და მოდი სანამ საუბარს დავიწყოთ, ვნახოთ ამავე განახლებაზე მომზადებული სიუჟეტით, რომელზეც ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა. დღეს მედია ბაზარი, განსაკუთრებით ონლაინ მედია ბაზარი, გავს საცობს, სადაც ძალიან ბევრი მანქანაა, ძალიან ბევრი ახალი ამბების სააგენტოა და აი ამ საცობში მკითხველს უწევს დარწმუნდეს, შეისწავლოს და ენდოს იმ მედია ორგანიზაციას, იმ ახალი ამბების სააგენტოს, სადაც ზუსტად ეცოდინება, რომ ყოველთვის დაიდება სანდო გადამოწმებული ინფორმაცია, სადაც არ იქნება ეგრეთ წოდებული fake news-ები. მედია ბაზარზე, სადაც ონლაინ საინფორმაციო სააგენტოების რიცხვი დღითიდღე იზრდება, ძნელია არ დაეთანხმო თელარას. რთულია ბოტების და ფეიქ ექსპერტების ეპოქაში სანდო ინფორმაცია ყველა მედია პორტალიდან მიიღო. სწორედ ამიტომაც რეპუტაცია ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის სანდოობის განსაზღვრისას. ამის შემდგომ კი იწყება მთავარი, რითაც ნამდვილად ვამაყობთ. ერთგულება და ინტერაქცია ჩვენს მკითხველთან და მიმდევრებთან, რამაც გადაგვაწყვეტინა ცვლილებები ვებგვერდზე, მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 3 წლის ვართ. საქართველოს ბაზარზეც არსებობს ონლაინ მედია საშუალებები, სადაც სანდო ინფორმაციას ოპერატიულად იღებ და თავს გადამოწმებით ნამდვილად არ იმტრო. BMG უმოკლეს დროში სწორედ ასეთია. სანდო ოპერატიული, ანალიტიკური და დიახ, გემოვნებიანიც. და რაც მთავარია, ყველაზე საქმიანად, რეპუტაციულად ჩამოყალიბდა. BMG-მ განიცადა სახეცვლილება, განახლდა ბევრი მიმართულებით და ახლა ამაზეც მოგიყვებით. ჩვენი ვებგვერდი BMG უკვე განახლდა და ბევრად უფრო მოქნილი და თანამედროვე გახდა. მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ ჩვენს მომხმარებელს ნავიგაცია არ გაუჭირდება, მეტიც მკითხველს შეიძლება, რომ საკუთარ თავზე მოირგოს საიტი და მისთვის საინტერესო სიახლეები და რუბრიკა გამოიწეროს. ამასთან საინტერესოა ისიც, რომ საიტს დაემატა ახალი ბლოკი, დღის მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც გაერთიანებს დღის განმავლობაში ბიზნესსა და ეკონომიკაში მომხდარ ყველა სიახლეს. განახლებული BMG რამდენიმე Facebook Live-ის ერთდროულად ნახვის საშუალებას იძლევა. ამაც გარდა სრულიად გამარტივდა საძიებო სისტემა და შეცვლილი ან სახეცვლილი დიზაინი, რომელიც მეტად მორგებული არის მკითხველზე. ამასაც წინასწარ გამოკითხვები უძღოდა. სხვანაირად არც ვმუშაობთ. მნიშვნელოვანი სიახლე, რაც შეგვიძლია გამოვყოთ, არის ჩვენს სისტემაში თეგების ინტეგრაცია, რაც მკითხველს კონკრეტული სტატიებისა თუ პირების მოძიებას კიდევ უფრო გაუმარტივებს. BMG ყოველთვის დატვირთული იყო ვიზუალური მასალით, ხოლო განახლებული ლაივბოქსი მას ერთდროულად რამდენიმე პირდაპირ ეთერისთვის თვალის მიდევნების საშუალებას მისცემს. ყველა სიახლე, რაც ქვეყნის ეკონომიკას და ბიზნესს ეხება, თავს იყრის BMG-ს მთავარ გვერდზე. შესაბამისად, აუდიტორია, რომელსაც სანდო ინფორმაციის მიღება სურს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ბიზნესსა და ეკონომიკაში, ამისთვის გუნდი კვირაში 7 დღე, დილის 9 საათიდან გვიან ღამემდე უწყვეტ რეჟიმში მუშაობს. BMG რჩება კვლავ აქტიური სოციალურ ქსელში, ისევე როგორც აქამდე ხდებოდა, ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია ჩვენ მოგწეროს მათთვის მნიშვნელოვან პრობლემურ თემებზე და ჩვენ აუცილებლად პირდებით ჩვენს მკითხველებს, რომ მათ ხმას მივიტანთ შესაბამის უწყებებამდე. ეკონომიკა, ბიზნესი, საზოგადოება, ფინანსები, ტექნოლოგიები, მსოფლიო. ეს იმ რუბრიკების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც აქ მომუშავე ადამიანები ერთგულ მკითხველებს თავაზობენ. ასე რომ BMG და მისი გუნდი, რომელიც ყველაზე მეტად არის შეყვარებული საქართველოს ეკონომიკაზე, ყოველთვის მზად არის აუდიტორიას, რომელიც გვენდობა, მიაწოდოს ინფორმაცია უკვე მოქნილი და განახლებული ვებ-პორტალიდან. შეყვარებულები და დამაშვა. საგა გამოვიდა სიუჟეტი BMG-ზე, რომელიც ამავე ვებგვერდზე სულ რამდენიმე წუთში განთავსდება. ამას თელარას გარეშეც მიხედავენ, კიდევ ერთი დასტური, იქამდე ჩვენი ვების მთავარი რედაქტორი თავად გვეტყვით, რა დარჩა ნინი ლონგურაშვილის სათქმელი BMG-ზე და ცხადია არა მხოლოდ განახლებულზე, რადგან
სააგენტო აბსოლუტურად სხვა ტიპის აქტივია, რომელიც ჩვენი გუნდის მიერ არის შექმნილი და იმ ბაზისზე ჩვენ ძალიან ბევრ ზედდაშენს ვაკეთებთ და ამაზე მინდა საუბარი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ხო, სიუჟეტი საკმაოდ ამომწურავი იყო და ანამაც წარადგინა თითქმის ყველაფერი, მაგრამ მაინც მინდა გამოვყო თეგების სისტემა, რატო არის მნიშვნელოვანი გარეთ თეგები რაც გვაქვს, იმიტომ რომ არა მარტო ულიმიტო, ვთქვათ, არქივი ექნება ჩვენს რესპონდენტებს და თავადაც ნახავენ რა უთქვამთ ადრე და ჩვენთვისაც კარგია ხოლმე როცა გავახსენოთ პოლიტიკოსებს, ბიზნესმენებს, რას ამბობდნენ წლების წინ და რას ამბობენ დღეს, არამედ უკვე Google-ის საძიებო სისტემაშიც, როცა ნებისმიერ ინფორმაციას ეხება ეკონომიკას, ბიზნესს და არა მარტო საქართველოზე, ძალიან მარტივად, როცა ვინმეს ექნება სურვილი მოძებნოს, ძალიან მარტივად იპოვის ამას და ყველაზე მთავარი, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, რაზეც სიუჟეტშიც ახსენი, ჩემთვისაც როგორც მკითხველისთვის დღეს ამ მედია ბაზარზე ყველაზე მთავარია ვიპოვო ის რამდენიმე ფავორიტი მედია საშუალება, რომელსაც ვენდობი და დარწმუნებული ვარ, რომ რასაც იქ წავიკითხავ, იქნება სანდო. როგორც მთავარი რედაქტორი, როგორც რიგითი ჟურნალისტი BMG თავს ვდებ, შემიძლია ესე ხმამაღლა ვთქვა, რომ ის რაც BMG-ზე მოხდება არის ყოველთვის სანდო, გადამოწმებული, ჩვენ ხშირად გვაქვს ექსკლუზივები და ამასაც ძალიან ფრთხილად ვეკიდებით, სანამ რამდენიმე წყარო არ გვყავს და ზუსტად არ ვიცი, რომ ეს ინფორმაცია აუცილებლად რამდენიმე დღეში დადასტურდება, მირჩევნია ეს არ დავწეროთ, ვიდრე რაღაც სენსაცია თუ ექსკლუზივის აი ამ სურვილით, რაც ყველა ჟურნალისტში არის, დავდოთ ისეთი ინფორმაცია, რომელიც შემდეგ არ დადასტურდება, რადგან სანდოობა არის ყველაზე მთავარი მედია ბაზარზე, ასევე რაც მინდა ვთქვა, BMG-ზე ჩვენ არა მარტო ეგრეთ წოდებულ ცხელ ნიუსებს ვთავაზობთ მკითხველებს, არამედ ეკონომიკა და ბიზნესი არის სწორედ ის მიმართულება, სადაც არის ძალიან ბევრი რიცხვი, რიცხვებს ჭირდება სწორი წაკითხვა და არა წვალება, რომელსაც ხშირად გვთავაზობენ ხოლმე განსაკუთრებით პოლიტიკოსები, ეს ეხება ოპოზიციას და ხელისუფლებასაც, ამიტომ BMG არის იმისთვის, რომ ოფიციალური მშრალი სტატისტიკა გაანალიზოს და ის შეფასებები, რაც ხშირად მოდის სხვადასხვა დაინტერესებული მხარეებისგან, არ მივიღოთ ჭეშმარიტება. ბოლო მაგალითად ყველაზე ხშირად მახსოვს ტურიზმთან დაკავშირებული სტატისტიკა, ხელისუფლება ასე აბამდაყურს, ოპოზიცია ასე, ჩვენ ვიჯექით და ვითვლიდით, რამდენად სწორი იყო ის შეფასებები. ამიტომ ანალიზი არის ერთ-ერთი ეს თქვათ მთავარი კოზირი და მიმართულება BMG-ს, რომელსაც ძალიან დიდ ყურადღებას დაუთმდა. კიდევ ერთი განახლებულ BMG-ზე, რაც სიუჟეტშიც არ იყო, მინდა აღვნიშნო, დავუმატეთ ცალკე რუბრიკა ბლოგი, რომელიც გააქტიურდება და გვეყოლება ძალიან საინტერესო ავტორები, რომლებიც სხვადასხვა თემებზე, ძირითადად ეკონომიკასა და ბიზნესზე, ტექნოლოგიებზე, ფინანსებზე თავიანთ კომპეტენტურ და საინტერესო მოსაზრებებს შემოგთავაზებენ. თელარ, შენს ვებგვერდზეც ხარ ამავე დროს ეს იძლევა შესაძლებლობას, რომ მათ შორის ჩვენი სატელევიზიო პროდუქტები, ისე როგორც სახლში პულტით ტელევიზორთან შეგიძლიათ გადაართოთ, ერთიანად თავმოყრილი ნახოთ და ნებისმიერ დროს BMG-ს სხვათა შორის, ანა, რაც შენ ახსენე, აბსოლუტურად სწორია, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პირველი ინვესტიციათაგანი ტექნოლოგიური, როცა ჯერ კიდევ პირველად BMG-ს ვებგვერდზე ჩაშენებული იყო ეგრეთ წოდებული ტელევიზორი, საიმისოთ, რომ ადამიანებს, ვისაც ინფორმაციები აინტერესებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე, ჩვენი გადაცემებიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში ენახათ. თუმცა ჩვენ არ გქონდა საშუალება, რომ გქონოდა რამდენიმე არხიანი სტრიმი, ჩვენ არ გქონდა საშუალება, რომ ეს გადაცემები აი დახარისხებულად მოქცეულიყო სატელევიზიო ზონაში. ეხლა ფაქტიურად ყველანაირი ინდიკაციაა, რომ სატელევიზიო სტრიმი იქნება სოციმედიის საშუალებით, იქნება ეს Facebook-ი, რომელიც მთავარია და ლიდერი არის სოციმედიაში, ასევე YouTube-ი, Twitter-ი ქოქავს ლაივებს, LinkedIn-ზეც უკვე იტესტება ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არ არის ინვესტიციების ბოლო, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ წელს. და ალბათ არ ვიცი რატომ არ თელარა მოერიდა კიდევ ერთ თემას, რომელსაც პრინციპში მე ვიყო და მე დავამატ კი. მინდა დავიდავენ თავრებინა. თუ შეიძლება ხო ეს არ არის განახლებული BMG-ს გარდა ჩვენ მკითხველებს
ძალიან მალე ჩაუშვებდა შევთავაზებთ, რომელიც პრაქტიკულად მზად არის და ჯერ ჩვენ ტესტავთ, რომ მე კომფორტულად მოირგონ აუდიტორიამ. ეს არის აპლიკაცია BMG, რომელზეც ნავიგაცია არის ძალიან მარტივი და სადაც რა თქმა უნდა ყველა ინფორმაცია მოიყრის თავს. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მეც უფრო მეტად მე მგონია რომ ხვალინდელი დღე არის სწორედ ელექტრონული ციფრული მედიის ყველა მით უმეტეს საქმიან ადამიანებს არ გვაქვს ფუფუნება რომ სულ ჩავუჯდეთ ტელევიზორს, ამიტომ პარლამენტში, მთავრობაზე, თათბირზე, ლანჩზე იქნება BMG აპლიკაცია, სადაც მკითხველს შეიძლება ძალიან სწრაფად და ოპერატიულად მიიღოს ინფორმაცია და ერთს დავამატებ კიდე რაც ყველაზე მეტად მომწონს არიან ადამიანები, ვისაც განსაკუთრებით საფინანსო სექტორში სიახლეები აინტერესებს, ვიღაცას ბიზნესი, ვიღაცას სოფლის მეურნეობა, BMG-ის აპლიკაციას ექნება სწორედ ეს ფუნქცია, რომ გამოიწეროს რაზე სჭირდება, ხო, რომ ჩვენ არ შევაწუხოთ ზედმეტად ჩვენი სიახლეებით, ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად იყოს მკითხველზე მორგებული, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ საზოგადოებისთვის, მედიისთვის, მკითხველებისთვის და ასევე რა თქმა უნდა, თუ რამე ისეთი თემა იქნება, ვიღებთ რჩევებსაც BMG-ის Facebook-ზე რომელსაც არ ვუჩივით როგორც რჩევებს, ისე თხოვნას, დახმარებას, უცნაური თხოვნებითაც მოგმართავენ, მაგრამ BMG ღია ყველასთვის. კარგი. ჩვენ შეგვიძლია ალბათ კიდევ ერთი რამ დავამატოთ, რომ აპლიკაცია ალბათ ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტიციათაგანია, რომელიც BMG-მ წელს განახორციელა, ეს ნამდვილად არ არის იაფისი ამოვნება, თან გამომდინარე იმ ტექნოლოგიებიდანაც BMG-ის თავარმა რედაქტორმა თელარა გელანტიამ ახსნა, რეალურად საუბარია სუპერთანამედროვე აპლიკაციაზე, რომელიც ფაქტიურად Pocket TV-ის ფუნქციას შეასრულებს ჯიბეში თანამედროვე შეფასებებიდან გამომდინარე, ამ აპლიკაციის სახით ბიზნესზე და ეკონომიკაზე თქვენ გექნებათ ფაქტიურად თან სატელევიზიო, ციფრული ყველა ტიპის ინფორმაციის მიღების საშუალება, მათ შორის გადარჩევითაც ერთი ძალიანსად, რახან თელარაც აქციის ჩვენ ძალიან აქტიურ მოლაპარაკებაში ვართ, რომელსაც დავასრულებთ მალე და წლის ბოლომდე გამოვაცხადებთ ამ თემასაც, რომ საერთაშორისო ბრენდი ორი იქნება, ვადასტურებ, რომელიც BMG-სთან ერთად შემოვა დამატებით მედია ბაზარზე და მხოლოდ გაამყარებს იმ მიმართულებას, რასაც ჩვენი მედია ბიზნესში წარმომადგენლობა ქვია. დიდი მადლობა. წარმატებული კვირეული თქვენ. საინტერესო ინფორმაციები. მკითხველს წარმატებული კვირეული ჩვენს მაყურებელს, რომელიც ახლა TV პირველის საშუალებით გვიცქერენ. ცირედი პაუზა, დატკბით ხო, ვინ დატკბით და ვინ გათბით და ზოგადად დაატკბით მაინც ურთიერთობები, რადგან შემოდგომა შედის ძალაში. ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი იქნება ახლა ეთერში და შემდგომ უკვე საინტერესო თემებზე ძალიან საინტერესო სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს. დავიწყოთ, თუმცა ჩვენ რა დავიწყოთ, ჩვენ უბრალოდ გიყვებით ამბავს შრომის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების შესახებ, რომელიც დაიწერა და როგორც შეფასდა. მაგალითად, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს შრომის კოდექსზე 6 შრომის ინსპექციის კანონზე კი 17 შენიშვნა წინადადება აქვს მომზადებული.
კანონპროექტის ავტორი მიიჩნევს, რომ მის მიერ შექმნილი დაწერილი დოკუმენტის რიას ჩატარება არის შეუძლებელი, თუმცა მიუხედავად ამისა, ბიზნეს ომბუდსმენი და მისი გუნდი, აპარატი მიიჩნევს, რომ რიას ჩატარება არის აუცილებელი, აქაც დაჟინებითი, ასე ვთქვათ, ემოცია მოიკითხება. პროექტი, რომელიც პარლამენტმა უნდა განიხილოს, მსუბუქად რომ ვთქვათ, განსხვავებული შეფასებებისაგან უკვე გახდა. დღეს რამდენიმე მხარის პოზიციას მოისმენთ ამ სტუდიაში და ცხადია პირველ რიგში მას ვინძლობ ჩვენ საკმაოდ ხშირ სტუმარს, დამსახურებულადაც ბიზნეს ომბუდსმენს ირაკლი ლექვინაძეს. სწორედ მას მივესალმებით დილამშვიდობის. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენს მაყურებელს მივესალმებით. ის რომ ასეთი კანონპროექტის შექმნის, ასე ვთქვათ, უფლება და მოსაზრების დონეზე და თქნებოდ დარეგისტრირების დონეზე შეიძლება კონდეს თუნდაც ერთ რიგი დეპუტატს და თუნდაც მართველი პარტიიდან ეს ჩემთვის აბსოლუტურად ნორმალურია. მეორეა რომ მე სრულად ამრია ამან ფასეულობებში ამ გუნდის, მაგრამ ჩვენ ამის შეფასებისთვის ბიზნეს გადაცემაში არა ვართ. ჩვენ საუბრობთ დოკუმენტზე, ბატონო ირაკლი, რომელმაც ჩემი აზრით სამართლიანი აღშფოთება გამოიწვია საზოგადოების იმ ნაწილისა, რომელსაც ეს ყველაფერი ეხება და აღმოჩნდა ჩვენთვის გადამოწმებისას, რომ თქვენმა ხმამ კიდევ დაასწრო ყველაფერს კონკრეტული შენიშვნებით და პაკეტით, რომელიც ასევე გაქვთ. რა ეტაპზეა და რა სტატუსი აქვს ამ დოკუმენტს დღის მდგომარეობით თქვენს სამსახურს და ინიციატორს შორის ურთიერთობისას? მოკლედ, რამდენიმე კვირის წინ იყო განხილვა ბიზნეს ასოციაციებთან ერთად, წარმოდგენილი იყო დრაფტ ვარიანტი, რომელიც ჯერჯერობით დარეგისტრირებული არ არის. ჩვენ დოკუმენტი ცოტა ადრე გქონდა და როგორც წესი, ასეთი ტიპის ინიციატივებს ვაგზავნით ყველა ბიზნეს ასოციაციაში, რომ მოსაზრებები მივიღოთ, მე ჩვენც გავაანალიზოთ და პოზიცია გქონდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ამ ნაწილთან დაკავშირებით ჩვენ შეიძლება ვთქვას, რომ მომზადებულები ვართ და უკვე ვაპირებთ, რომ სრულობა მივცეთ ამ ჩვენს შენიშვნებს. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ არ გამოვრიცხავთ, რომ კიდე რაღაცები შეიძლება მიემატოს ან გამოაკლდოს ამ ჯერ ინიციატივას, რომელიც დარეგისტრირებული არ არის. ყოველ შემთხვევაში ეს შტაბეჭდილება იყო მაშინ, როდესაც ეს კახეთში განხილვაში იყო ბიზნეს ასოციაციებთან. აბსოლუტურად ლოგიკურია ჩვენი აზრით ის გამოხმაურება ბიზნეს წრეებიდან, რომელიც აქვს ამ ინიციატივას და მე ხა არ შევალ ამ 7 პუნქტიან შენიშვნაში ან 17 პუნქტიანში, უბრალოდ ზოგად მიდგომას გეტყვით. იქ არის ძალიან ბევრი ისეთი საკითხი, რომელმაც საბოლოო ჯამში ჩვენ შეიძლება მიგვიყვანოს არა მხოლოდ ბიზნესის, არამედ რეალურად დასაქმებულის მდგომარეობის გაუარესებამდე, იმიტომ რომ რაც არ უნდა ეხლა ჩვენ მიზნებით დავსახოთ, რომ ჩვენ გვინდა და მართლა ყველას გვინდა, ხო? პირობითად უფრო კარგი ხელფასი იყოს, უფრო პირობითად ხო, ну შრომითი პირობები, მაგრამ ჩვენ ვართ იქ, დღეს სადაც ვართ, ამიტომ ყოველთვის ჩვენ ვამბობთ ამას და ვფიქრობთ მყარად, რომ ნებისმიერი რეგულაცია თუ ნებისმიერი ტიპის მსგავსი ტიპის ცვლილება უნდა იყოს პროპორციული არსებული პირობების. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ წარმოდგენილ დოკუმენტში ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ვფიქრობ უხეში შეჭრა დასაქმებულის და დამსაქმებლის ურთიერთობაში, იმიტომ რომ თუ ჩვენ როგორც არის დამსაქმებელი ხართ, ხო, გიორგი, თქვენ ხა თქვენ თანამშრომელთან, თქვენ თუ თანხმდებით რაღაც პირობებზე, ეს არის თქვენი შეთანხმების საგანი, ეს დასაქმებულისთვისაც მისაღებია, იმიტომ რომ ის ამაში იღებს დამატებით შემოსავალს და ის შრომა, რომელიც მნიშვნელოვანია კომპანიისთვის, კომპანია იგებს აქედან სარგებელს. დღეს მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ადამიანი, რომელიც იწყებს მუშაობას რომელიმე სამსახურში, ის წინასწარ არ იცნობს იმ შესასრულებელი სამუშაოს ძირითად მოთხოვნებს, რომელიც მერე კორექტირდება ან ვინმეზე ზეწოლას. ახლა გამორიცხულია უბრალოდ ეგეთი რამე. დღეს ჩვენ ეს ურთიერთობები მე მგონია, რომ დიდი ხანია გავიარეთ. ამიტომ ეს არსებული საკანონმდებლო რეგულაცია, რომელიც გვაქვს უკვე მოქმედებს, მსგავსი შემთხვევებისას ადეკვატურ პასუხს აძლევს რეალურად, რომც დავუშვათ, რომ ასეთი არსებობდეს ის შრომის კოდექსი, რომელიც რამდენიმე წლის წინ რაღაც ცვლილებებით ჩასწორდა, რეალურად აძლევს შესაძლებლობას დასაქმებულს და დამსაქმებულსაც, რომ თუ ურთიერთშეთანხმება ვერ მოხდა, სასამართლოს გზით იყოს პირველ შეთანხმებაზე სამართალი და მე არ მახსოვს ბოლო სასამართლო გადაწყვეტილებები, სადაც მაგალითად დამსაქმებელი არ გამართლებული იყოს. უბრალოდ ესეც ალბათ გარკვეული პოლიტიკური ჩარჩოს ნაწილია. მიუხედავად ამისა, დღეს ყველანაირი პირობაა იმისთვის, რომ დასაქმებულმა, რომელსაც პირობითად მისი აზრით გარკვეული უფლება შეელახა, სასამართლოში არ კონდეს ამ უფლების დაცვის საშუალება. მეორე, გარდა იმისა, რომ ამ პროექტით ხდება რაღაც შეჭრა ამ ურთიერთობებში, მეორე რაც მიგვაჩნია საფრთხეთ და მთავარ რისკად არის ის, რომ ჩვენ ამით შეიძლება დავასტიმულიროთ რაღაცა არალეგალური ურთიერთობები. ჩვენ მოშლით ცეპირხაშეკრულებებს, რომელიც მოქნილია ძალიან ბევრი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ კონკრეტულ დროს კონკრეტული სამუშაო ჭირდება და თუ ამას მოუშლით, ჩვენ აუცილებლად დაადეკლარიროთ, შეიძლება ეს
ნუ ბევრ სირთულესთან იყოს, ტექნიკურ სირთულესთან დაკავშირებული, ამიტომ ეს გადაინაცვლებს შეიძლება ითქვას, რომ ესე ჭრილოვან ნაწილში. და მეორე ეს ნორმირება აბსოლუტურად ესეც მიგვაჩნია მიუღებლად, იმიტომ რომ რატო ვაკეთებთ ნორმირებას, როცა შეიძლება ორივე მხარისთვის აბსოლუტურად მისაღები იყოს ნორმის, არ არის ეს დაუტოვოთ ეს ურთიერთობა დასაქმებელს და დასაქმებულს და არ შევიდეთ იქ, სადაც ამის რეალური საჭიროება არ აქვს. ეს არის ჩვენი პოზიცია. იმ რაოდენობის, ეკონომიკის თქვა, ზედმეტ პოსტულატებს არ დავიწყობს ახლა საუბარს, მაგრამ იმ რაოდენობის მუშახელის, იმ რაოდენობის თქვა პროფესიონალების გათვალისწინებით, რაც დღეს საქართველოში არის, იმ ეკონომიკის ზომის გათვალისწინებით, რაც ამ ქვეყანას აქვს, 48 საათიანი სამუშაოს პირობებში, რაც დღეს დასაქმებულები არის, რამდენად შეიძლება საკმარისი დოლათის შექმნა ამ ქვეყნისათვის იმისთვის, რომ განვითარება ვნახოთ, თუნდაც ბიზნესმა მოახერხოს და დაფაროს. აი, მსგავსი გამოთვლები რამდენად არის შესაძლებელი დღეს ჩვენ რეალობაში, როცა ვთქვათ, ერთი მხარე ამბობს, რომ რია აუცილებელია, მეორე მხარე ამბობს, რომ რიას გაკეთება შეუძლებელია. არა, აქ რიას გაკეთება შესაძლებელია ყველაფერზე და ჩვენ ახლა მაინც ვსაუბრობთ ჩვენი ანალიზიდან გამომდინარე, ხო, ჩვენ გვაქვს ჩვენი პოზიცია, მათ შორის ბიზნეს, ინიციატორს აქვს თავის პოზიცია, ამიტომ სპეკულაციები ეგ მარტო ამას არ ეხება. ეს ეხება აბსოლუტურად ყველა ტიპის ინიციატივას, თუ ჩვენ გვინდა რომ სრული სურათი წარმოვიდგინოთ და გადაწყვეტილებამდე მივიდეთ, რომ რა არის სწორი და სად დავკარგავთ და სად მივიღებთ ეფექტებს, რია არის აუცილებელი. ამიტომ მინიმუმ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს უნდა გაკეთდეს, მაქსიმუმ საერთოდ არ გვჭირდება ესეთი ტიპის ინიციატივები, მათ შორის თუნდაც ეს მინიმალური ხელფასის მოთხოვნა თუ ასე შემდეგ ეს მექანიკური ჩარევები თუ ეს ყველაფერი არ არის დამოკიდებული შრომის ნაყოფიერების და პროდუქტიულობის ზრდაზე და თქვენ ამით დაიწყეთ ზუსტად რომ ეკონომიკის ზრდა მთლიანად არის აწყობილი აი ამაზე თუ შრომის პროდუქტიულობა იზრდება ეგ შემოსავალიც იზრდება ხელფასიც იზრდება მინიმალური სტანდარტიც უფრო მეტია და ეს კომპანიისთვისაც სასარგებლოა და დასაქმებულისთვისაც მექანიკური ჩარევებიც ჩნდება მექანიკური ესეთი ჩარევებით ჩვენ ამ ამოცანას ვერ გადავჭრით და დანარჩენი მიმაჩნია აბსოლუტურად აქ უკვე რაოდენობას გავეშვით თავშივე მაგრამ მაინც მინდა რომ აი ამ ნაწილზე ასეთი ფორმულირებით დავსვა კითხვა ეს კანონპროექტი მცირე კორექტირების შემდეგ თქვათ რაც მიუღებელია რაც თქვათ რაღაც ასაზუსტებელია ან იგივე ავტორების მხრიდან არის ჩასასწორებელი რომ ჩასწორდეს იყო ასევე ნათქვამი რომ ევროკავშირის დირექტივებზე მორგება საჭიროებს ჩვენი საკანონმდებლო ბაზა რომელიც ეხება მათ შორის ინსპექტირების ნაწილს და ზოგადად შრომით ურთიერთობებს და უფლებებს თქვენთვის რა მოდელი და რა ფორმულირება იქნება მისაღები და ბიზნესისთვის იმიტომ რომ ეხლა როგორც ბიზნესის ხმასთან ისე გისვამთ კითხვას რას ამბობს ბიზნესი რას ამბობს კერძო სექტორი რომ ერთის მხრივ საქართველოს ვალდებულებები ამ ნაწილში შეასრულოს ღირსეული შრომა იყოს კანონით მათ შორის უზრუნველყოფილი და ამავე დროს პრობლემები არ შეექმნას ბიზნესს რა სჭირდება დღევანდელ საკანონმდებლო ჩარჩოს დამატებით იმისათვის რომ ყველა ეს უფლება იყოს დასაქმებულისთვის და დამსაქმებლისთვის გარანტირებული მე ვფიქრობ ევროკავშირის მოთხოვნების ნაწილი აი ამ დრაფტთან შეიძლება ითქვას რომ ეს პირდაპირ მასში არ არის ეს ცოტა ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი მივიღოთ ვიდრე დავუშვათ ვინმე ითხოვს ზოგადად სამწუხაროდ არის ეგ ტენდენცია ხშირად ვაწყდებით ჩვენ და ამის რევიზიას ვაკეთებთ მე რომ ერთი ევროკავშირის მოთხოვნები და ჩვენ შიდა დოკუმენტებში ან ისეთი ინტერპრეტაციები ან ისეთი ზედმეტი ნაწილებია დადებული რომ ეს უბრალოდ აცდება ევროკავშირის მოთხოვნებს და ბევრი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ ამასთან დაკავშირებით იგივე მონიტორინგ მოწყობილობათა მუშაობის წესი იგივე თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონი და უამრავი სხვა რამ რომელიც შეიძლება აი საერთოდ პირდაპირ მასში არ არის თავარი არის რა ეხლა თუ რამეში ვართ გასაუმჯობესებლები და ამაზე უარს არავინ არ ამბობს ამას ჭირდება კომუნიკაცია არა კომუნიკაციისთვის არამედ სამუშაო პროცესი და არა ის რომ ეხლა მაგალითად იყოს საფრთხებელად რომ აი ბიზნეს გავაცანით და გამოითქვა მოსაზრებები და გავიარეთ ეგრე არ არის აქ უნდა იყოს სამუშაო პროცესი რომ რა ნაწილში რა შედეგს ვიღებთ და რა ნაწილში შეგვიძლია აღსრულება და რა ნაწილში არ შეგვიძლია აღსრულება რეგულაციები რომ მივიღოთ და აღსრულებაში რო პრობლემა გქონდეს მაშინ არ გვჭირდება ეგეთი რეგულაციები არის ამის მაგალითებიც სამწუხაროდ როდესაც ეს რეგულაცია უფრო მეტია და არაპროპორციულია ვიდრე ჩვენი რეალური გარემო ამიტომ თუ ჩვენ საუბრობთ რომ გვინდა ეკონომიკური ზრდა და გვაქვს საკმაოდ ისეთი კარგი პირობები ხო ბიზნესისთვის ჯერ კიდევ მაგრამ მეორე მხრივ თუ დავამძიმებთ ხარჯიან ნაწილს რაც ამ რეგულაციების ხარჯს უკავშირდება აი ამ ოპერატორებს ჩვენ დავკარგავთ და ეგ არ უნდა დავკარგოთ გვესმის ევროდირექტივები გვესმის ევრორეკომენდაციები ოღონდ ვიყოთ მინიმალისტურები ამ ნაწილში რომ ერთის მხრივ იქაც ვიყოთ
გამართულები და მეორეს მხრივ არ დავამძიმოთ ჩვენი ბიზნესი და ეკონომიკა, რაც საბოლოო ჯამში პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზეც ახდენს გავლენას და ახდენს ეკონომიკურ ზრდაზეც და დღეს ჩვენ ყველაზე მეტად რა გვჭირდება, მე მგონი ყველანი ამაზე დავხვდებით. ბატონო, რა ბოლო კითხვა, გიშვებთ თქვენმა წინამორბედმა დღეს უკვე პრემიერ-მინისტრმა თავის საპროგრამო სიტყვაში ყველას ძირითადად ბევრი მიმართულებით, მაგრამ ალბათ ორი მიმართულებით დაამახსოვრა თავის საუბარია, რომ სიურპრიზები და სიახლეები შემდეგი წლის განმავლობაში ნაკლები იქნება ბიზნესისთვის და მეორე რაც გამოყოფილი იყო ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის თვისებრივად გაძლიერება. ჩემი კითხვა რა შემდგომარეობს, ჩვენ ამ სტუდიაშიც რამდენიმე ვარიანტი ამ ინსტიტუტის გაძლიერებისა გვისაუბრია, თქვენ ჩემი დამოკიდებულებაც იცით ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემი კითხვა არის, ხომ არ ყოფილა ბატონ გიორგი გახარიასთან, მას შემდეგ რაც ის უკვე თქვა ჩაერთო პრემიერ-მინისტრის რუტინაში უფრო დეტალური საუბარი ან რაიმე მოდელის მსგავსი უკვე ხო არ იკვეთება და ხო არ სახე იცვალა თქვა რაიმე ძველმა ვარიანტმა. მე გეტყვით რომ ის მესიჯები რაც იყო გაჟღერებული რეგულაციებთან დაკავშირებით და ბიუროკრატიის ეფექტურობასთან დაკავშირებით ეს არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი პასუხია ჯერჯერობით დეკლარირებულად, მაგრამ იმ გამოწვევებზე რომელიც ბიზნესს აქვს და იმედი გვაქვს რომ ამ ნაწილში ეფექტურობა გაიზრდება. მე რაც შეეხება ბიზნეს ომბუდსმენის ფუნქციების გაძლიერებას, ჯერჯერობით მე ამაზე ესე ზუსტად საუბარი არ შემიძლია, ჩვენ გვაქვს რაღაც მოსაზრებები, ალბათ საბოლოო ფორმა თუ ექნება ამას, ჩვენ მზადავართ რომ ამ კონსულტაციებში და ამ განხილვებში აქტიურად ვიყოთ მათ შორის პარლამენტში, მათ შორის პრემიერ-მინისტრის დონეზეც და ეგ საკითხი არის, თუმცა თუ მაინც მინდა კითხვა და იგულისხმება თუ რა მათ შორის პარლამენტში რაიმე ფორმის წარმომადგენლობის შექმნა ან თუნდაც ვალდებულების გაჩენა იგივე საკანონმდებლო ორგანოში თქვენი მოხსენების ან რეკომენდაციების გაკეთების ჩვენ დღესაც გვაქვს კანონით განსაზღვრული მოთხოვნა, რომ პარლამენტის წინაშე ვართ ანგარიშვალდებულები, მათ შორის ორ კომიტეტთან და შემდეგ პლენარულთან ჩვენ მუდმივად ვაგზავნით ამ ანგარიშს, თუ პარლამენტი ჩათვლის, ჩვენ მზადავართ ყოველწლიური მოხსენებით ამ ნაწილში წავსდგეთ. მე ვფიქრობ, რომ ალბათ მაინც გაძლიერება იქნება ეს, რომ ჩვენ მაქსიმალურად ყურადღებით უყურებთ ყველა ჩვენ სამართლებრივ დოკუმენტს, რითაც რეაგირებთ სხვადასხვა პრობლემაზე. იქნება ეს რეკომენდაცია, შუამდგომლობა თუ სამართლებრივი დასკვნა. თუ ამ დოკუმენტების ლეგიტიმაცია გაიზრდება, მე ვფიქრობ ეს მნიშვნელოვანი ბერკეტი იქნება რიგ გადაწყვეტილებზე ზემოქმედებით. ჩვენ წელს გვაქვს დაახლოებით 120-მდე ესეთი დოკუმენტი გაგზავნილი სხვადასხვა უწყებებში, სადაც ჩვენი პოზიციაა დაფიქსირებული სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში და უმრავლესობა რა თქმა უნდა კონკრეტულია, მაგრამ არის ესეთი სისტემური кейსები. მადლობა, დაველოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ცენტრალური მთავრობა, ცხადია და აუცილებლად ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან და ბიზნეს ომბუდსმენთან კოორდინაციით ირაკლი ლექვინაძე ვსტუმრობდა, მადლობა მას და მაინც ადმუშაობენ ადამიანები ყველაზე მეც თემას გამოვეხმაურებით მსოფლიოს მასშტაბით ეს კვლევა OECD-ის ექსპერტებმა ჩაატარეს, მათ მსოფლიოს 44 ქვეყანა შემოიარეს, დათვალეს ადამიანების სამუშაო და თავისუფალი საათები და როგორც შედეგებიდან გამოიკვეთა, ზოგიერთ ქვეყანაში ადამიანები საერთოდ არ ისვენებენ, ხოლო ზოგან აქტუალურია, მაგალითად ოფისის გარეთ, ან დისტანციაზე მუშაობა, უფრო დეტალურად, როგორია OECD-ის ანგარიში და რომელია ყველაზე მშრომელი ერი და გამრჯეც. მოდი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტი. მსოფლიოს რომელ ქვეყანაში მუშაობენ ადამიანები ყველაზე მეც? კითხვაზე პასუხის გასარკვევად OECD-ის ექსპერტებმა კვლევა ჩაატარეს და 40 ქვეყანაში სამუშაო დრო დაითვალეს. შედეგად კი გამოიკვეთა, რომ საშუალოდ მთელს მსოფლიოში ადამიანები 36 საათს მუშაობენ კვირაში. თუმცა ყველაზე მშრომელები მაინც კოლუმბიაში იყრიან თავს, სადაც კვირაში სამუშაო დრო 47 საათს აჭარბებს. ანუ აქ ბალანსი სამსახურსა და ცხოვრებას შორის დარღვეულია და ადამიანებს ფაქტობრივად არ აქვთ თავისუფალი დრო. შრომელთა რეიტინგში მეორე ადგილს თურქეთი იკავებს 47 საათით კვირაში, თუმცა როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათ თავისუფალი დროც საკმარისად აქვთ სამუშაოს პარალელურად და ამის გამოუკმაყოფილებას არ გამოხატავენ, რადგან დასაქმებულთა უმეტესობა დღეში 14 საათს ოფისის გარეთ ატარებს და ხშირად დისტანციურადაც მუშაობენ. ბევრს მუშაობენ ადამიანები მექსიკაშიც და სამსახურში 45 საათს ატარებენ კვირაში, ანუ გამოდის, რომ ამ ქვეყანაში ადამიანებს დასასვენებლად ჯამში 12 საათი რჩებათ დღეში. სულ ოდნავ ნაკლებ დროს კვირაში
54 საათს ნახევარს ატარებენ შრომაში კოსტა-რიკას მაცხოვრებლები. შრომელების რეიტინგში 5-ში მოხვდა სამხრეთ აფრიკაც, სადაც ადამიანების 44% სამსახურს 42 საათს უთმობს კვირაში. აქ არ აქვს მნიშვნელობა სქესის შესაძლებლობებსა და ასაკს, რადგან ყველა 15-დან 64 წლამდე მძიმე სამუშაო პროცესშია ჩართული. OECD-ის ანგარიშის თანახმად 42 საათს მუშაობენ ჩილეში და როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათ თავისუფალი დრო არ ყოფნით, რადგან 13 საათი გამოსდით მხოლოდ დასვენება და უმრავლესობა ამას ნეგატიურად აფასებს. რაც შეეხება ისრაელს, არც აქ მუშაობენ ნაკლებს ადამიანები და სამსახურში 40 საათს ატარებენ. ეს მაჩვენებელი კი წლიურად 1910 საათი გამოდის. ამიტომ დასაქმებულებს მხოლოდ 13 საათი აქვთ თავისუფალი. ხანგრძლივი სამუშაო კვირა აქვთ პოლონეთში მომუშავე პირებსაც და ის 39 საათია. ამიტომაც კვლევაში მას მერვე ადგილი უჭირავს, ხოლო ბოლო 2 პოზიციას უნგრეთი და ბრაზილია ინაწილებენ, სადაც კვირაში დაახლოებით 39 საათს ატარებენ სამსახურში. პროექტი, რომელზეც უკვე ბევრი დაიწერა და ამ ბლოკში ჩვენი საუბრის მთავარი თემა იქნება, სწორედ შრომით უფლებებს შეეხება. პერსონალურ და სრულად უადგილო შეფასებებსა და ბრალდებებს არ გამოვიყიდებენ ნამდვილად, თუმცა მინდა დავიწყოთ იმ განმარტებით და განცხადებით, რომლის მიხედვითაც კანონის პროექტში გაწერილი ნორმების ინტერპრეტირება მოხდა. მაგალითად, ერთ-ერთი განმარტების მიხედვით არ იკრძალება დასაქმებულისათვის ერთზე მეტ დამსაქმებელთან შრომითი ურთიერთობა. ასევე რეგულაციის საფუძველზე დასაქმებულს შესაძლებლობა ექნება უარი განაცხადოს ზეგანაკუთური სამუშაო შესრულებაზე თუ მისი ოდენობა დადგენილ ნორმას აღემატება და ასე შემდეგ. ვიდრე ყველას ჩამოთვლით, მოდით მივყვეთ ნაწილ-ნაწილ და განხილვას გავაგრძელებთ ივლისთან დავით კლდიაშვილთან, რომელიც საქმიანი დილის ეთერში შემოგვიერთდა და ვისაუბრებთ ბექა ბაციკაძესთან ერთად და თვითონ მადლობა ამით რომ ხართ ჩვენთან ერთად. შრომის კოდექსი და შრომითი ინსპექციის კანონი, რომელიც განხილვის თემა არის ბოლო რამდენიმე დღე აქტიურად და მანამდე იყო დისკუსია ბიზნესის წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ და ბევრი ბრალდება მოვისმინეთ მედიის მისამართით, რომ ხდება ინტერპრეტირება და რამდენიმე კიდეც წავიკითხე. ვიცი რომ ორივეს გაეცანი დეტალურად. შენთვის რა იყო პრობლემური? სად ხდება ინტერპრეტირება და რა შესაძლებლობებს იძლევა ეს კანონი? ვიდრე პუნქტობრივ ნაწილზე გადავართ, რეზიუმირებით მინდა დავიწყოთ, რას გვიუმჯობესებს ის პროექტი, რომელიც პარლამენტში უნდა დარეგისტრირდეს სავარაუდოდ იმ ფორმით, როგორც არის. გვიუმჯობესებს, რა თქმა უნდა, ცალსახად არ შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა ის ცვლილება, რომელიც შემოთავაზებულია, ნეგატიური ხასიათისაა, ხო? მაგრამ არ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ის კანონის პროექტი და ის კანონი, რომელიც უფლებებს ცალსახად გააუმჯობესებს და ზოგადად შრომით, ასე ვთქვათ, ბაზარს გააჯანსაღებს. მოკლე რემარკასავით მინდა დასაწყისში გავაკეთო, რომ თავარი პრობლემა, რაც ჩვენ ვერ გავიაზრეთ, არის ის, რომ გონია, რომ შესაძლებელია რაღაცა კოტმა კანონმა გააუმჯობესოს შრომით ბაზრის სიტუაცია და მარტივ მაგალითს მოგიყვანთ 2004 წლამდე სანამ ახალი კანონი იქნებოდა მიღებული არსებობდა შრომის კოდექსი რომელიც 90-იანი წლების ბოლომდე მოქმედებდა და თუ კი მას შეადარებთ დღევანდელ შრომის კოდექსს გაცილებით უფრო მაღალ სტანდარტებს და ფურცელზე უფრო ლამაზად გამოიყურებოდა ყველა ის უფლება რაც მინიჭებული ქონდა დასაქმებულს მაგრამ ყველა შეთანხმებით თუ არავითარი შრომის კარგი პირობები არ იყო 90-იან წლებში და გაცილებით კარგი პირობებია დღეს ვიდრე იყო მაშინ. ანუ ამით რას მინდა ხაზი გაუსვა, რომ მხოლოდ კანონი, როდესაც ეხება შრომას საქმე და შრომა თავისუფლად ეკონომიკის ცალსახა შემადგენელი ნაწილია, მხოლოდ კანონი არ აუმჯობესებს. ეს არის ზოგადი შეფასება ამ კანონის პროექტის მიმართ, როდესაც ჩვენ თავარ პრობლემაზე, იმაზე რომ ეკონომიკურს დაგვაქვს მცირე, არ აქვს დასაქმებულებს არჩევანი, ანუ ბევრი შემოთავაზება, ბევრი ოფერი ამაზე ზრუნვის ნაცვლად ვცდილობთ რომ გარკვეული მუხლების, ორაზროვანი, ბუნდოვანი მუხლების შემოტანით თითქოს რაღაც დადებით შედეგს მივაღწევთ. დავით, ანამ რაც ახსენა თქვა ინტერპრეტაციის ნაწილში თქვა ის რომ ერთზე მეტ სამსახურში ეზღუდება თქვა მუშაობა ადამიანებს და ეს იყო ეს წარმოშენების ინტერპრეტაცია იყო მედიის მხრიდან. კანონში წერია რომ 48 საათიანი სამუშაო შემდეგ არის ზეგანაკვეთური და ამის იქით ასე თქვა შეზღუდულია თქვა ზოგიერთ პროფესიაში მათ შორის და ზოგადად მოიცავს ხო? ანუ ინტერპრეტაცია ეს თუ ან პირდაპირ ხო არ დაწერდნენ რომ ერთზე მეტ სამსახურში ესმის ზოგადად თავარ პრობლემა შევეხოთ ამ კანონის მე რა თქმა უნდა არ არის კარგი რაღაც კოლეგა იურისტის დაწერილია სავარაუდოდ რომ თავარი პრობლემა ზუსტად ესაა ამ კანონს რომ ძალიან ბევრი ბუნდოვანი ჩანაწერია ეს ერთი და მეორე ძალიან ბევრი წინასწარ განუჭვეტადი სიტყვა გამოყენებული ეს ზოგადად კანონ პროექტს
ახლა კონკრეტულად რაც შეეხება მაგ მუხლს ხომ ამ მუხლის სხვადასხვაგვარი წაკითხვა შეიძლება ეს საკე პრობლემაა ცალსახად ალბათ ყველა უნდა შევთანხმდეთ იმაზე რომ აქ იგულისხმება ის რომ კონკრეტულ საათებზე მეტი ჩემი სრული შემთხვევაში მაინც ვერ ვიმუშავებ მაგალითად შეიძლება თქვა პირველად 40 საათიანი სამუშაო კვირა. მე როგორც ვკითხულობ და უმეტესობა იურისტებისა როგორც ვკითხულობს ამ ჩანაწერს ნიშნავს იმას, რომ შემიძლია თქვა გორ დამსაქმებელთან უმუშაო 20 საათი თითოსთან. მაგრამ ნახევარი განაკვეთი. ნუ ზოგადად ეს განაკვეთები არ მომწონს სიტყვა. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საათებზე უნდა იყოს აქცია და ამ შემდეგ. და არ შეიძლება მაგალითად თუ კი მუშაობ დღეში 8 საათი, რომელიმე დამსაქმებელთან, მე თქვა შაბათს ან კვირას 2-3 საათი ან რამ იმაზე ზედმეტი საათი დავიმატო, რომ ჩემი შემოსავლები გაუნჯობესო. ეს არის ცალსახა, ასე თქვა, ინტერპრეტაცია. იქ შეიძლება ვიკამათოთ იმაზე, საუბარი არის ერთ დასაქმებულთან მუშაობაზე 2-ზე, მაგრამ რაზეც ყველა ვთანხმდებით, არის ის, რომ კანონმდებელი დაგიწესებს საათების კონკრეტულ რაოდენობას და შენ გულთაც რომ გიდოდეს იმაზე მეტი იმუშაო, რათა მეტი შემოსავალი მიიღო, ამის უფლება არ გექნება. ზღუდავს. ეს დასაქმებულს ზღუდავს, მაგრამ რაც შეეხება დამსაქმებელს, რამდენად ხდება დასაქმებულისათვის შესაძლებელი დასასაქმებელის, თქვა, სურვილის შემთხვევაში, რომ რაიმე ფორმით შეთანხმება შედგეს და ორმხრივი ბენეფიტი დადგეს. ანუ მან მიიღოს დამატებითი ანაზღაურება, დამატებითი სამუშაო სანაცვლოდ და მე მივიღო საჭირო კადრი, რომელსაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში აქვს სურვილი ჩემთან სამუშაოს თუ თქვა არ დასაქმებული. ნიშნავს თუ არა ეს, რომ ეს კანონი ამის შესაძლებლობას არ გვაძლევს, ან გვაძლევს შესაძლებლობას, რომ არარეგისტრირებული, თქვათ, შრომითი ურთიერთობა ჩამოაყალიბოთ ერთმანეთთან. პირველი ასახსენ ამას ცალსახად გვიზღუდავს. შემოდის ხარეთ ავტონომიურ ნებაში ეს რეალურად მანამ გარკვეულწილად მანამდე პირველი ტალღაცვლებისა რომელიც 2003 წელს თუ წელი არ მეცნო უკვე გარკვეულად შეზღუდვა ეს უკვე და ახალი კანონპროექტი ცალსახად ანუ რაც არ უნდა შეთანხმდეთ მხარეები ანუ შეიძლება რომ ბათილად გამოცხადეს შრომითი ინსპექციის მიერ გადამოწმებული დოკუმენტის მე ვფიქრობ რომ არა ბათილობაზე ნუ საერთი ბათილობა მეორე ხრი იქნება დაჯარიმების ცალსახად არ დაჯარიმდება დასაქმებული მაგრამ რიცი გადავა დამსაქმებლის მხარეს. აქ სავარაუდოდ იქნება რა თქმა უნდა გვერდისავლის ცდელობები, იგივე რომ მაგალითად მხარეები შეეცადონ რომ არა შრომითი ხელშეკრულებები გააფორმონ, არამედ სამსახურებრივი ან მომსახურების ხელშეკრულებები და პირიქით ეს უბიძგებს იმას, რომ ურთიერთობები შრომით სამართლებრივიდან, ანუ რაც უფრო მეტად დაცულია, შრომით სამართლებრივი ურთიერთობა გადავიდეს მომსახურებაზე და მომსახურება ნაკლებად დაცულია, იქ მომსახურება არ ჩვეულებას ითვალისწინებს არც სხვა არავითარ ბენეფიტებს. ანუ გარკვეულწილად ეს უბიძგებს. გაუარესებული კონტრაქტები შეგვიძლია გაუარესებული კონტრაქტი ვერ შრომითი კონტრაქტი გაუარესებული ვერ იქნება. შეცვლილი სამართლებრივი ურთიერთობები. ანუ იქ რაც არის ასე ვთქვათ დამახასიათებელი შრომის სამართლებრივი ურთიერთობის რაც გარემოები მათ გვერდზე გადავდებთ და შევეცდებით რომ სამსახურებრივი უბრალოდ მომსახურების ხელშეკრულებები გავაფორმოთ ვიდრე შრომითი. რადგან ამ იურიდიულ ნაწილს გავყავით, მაშინ ეს ტკითხვა უნდა დავუშვათ. დღესაც რეალურად თუ კი სამართლომდე მიდის საქმე, რაც არ უნდა ეწეროს კონტრაქტში, მაინც შესაბამისი კანონმდებლობით ხდება განხილვა. კონკრეტულად შრომის ეხება. ანუ შრომითი კანონმდებლობა არის კანონმდებლობის გამონაკლისის სახე, სადაც საუბარია იმაზე, რომ კანონში მითითებულზე უფრო კანონში მითითებულზეა განსხვავებული პირობები არ შეიძლება კონტრაქტით დარეგულირდეს. სხვა სამართლებრივ ურთიერთობებში სხვა წესი მოქმედებს. შრომითი ასეა. რაც წერია კანონში, იმაზე განსხვავებულს კონტრაქტში ვერ გაითვალისწინებ. ანუ მე როგორც პოტენციალურად დამსაქმებელმა მომავალ დამსაქმებელს რომ შევთანხმდე კვირაში 6 დღიან სამუშაო განრიგზე, თუნდაც დღეში 10 საათიანი სამუშაო გრაფიკით და შემდეგ მე რაღაცა 1 თვის შემდეგ გადავწყვიტა რომ ამასთან დაკავშირებით ვიდეო სასამართლოში, ეს დამსაქმებელთვის ძალიან დიდ რისკს შეიცავს და შესაძლოა გახდეს დაჯარიმების საფუძველი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცალსახად, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ადრეც იყო ეს პრინციპი შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში, მაგრამ ახლა ხაზგასმით შემოდის, რომ ნებისმიერი სავარაუდო კანონდარღვევის მტკიცების ტვირთი რომ დაარღვია არ დაარღვია, მთლიანად ტვირთი გადასული არის დამსაქმებელზე რა. ნუ ეგ ისეთ ასე იყო დღევანდელი შრომის კოდექსში. რა თქმა უნდა და კიდევ უფრო ხაზი ესმება თქო, აღნიშნულ ადრეც ასე იყო სასამართლო პრაქტიკაც ესეთი იყო რა. მაგრამ ამან კიდევ უფრო ხაზი ესმება და რა მინდა თქვა რომ თუ მაგალითად მხარეები შევთანხმდეთ კი ხელი მოვაწერი მე დასაქმებულა. ეს არაფერს არ ნიშნავს და ამით არ გამოირიცხება დამსაქმებლის პასუხისმგებლობა რომ მან დაარღვია შრომის კოდექსი. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა რომ საბოლოო ჯამში
შემთხვევაში შეიძლება ამით ხეირი მიიღოს ბიუჯეტმა. რომ ჯარიმა დაეკისროს, ასე ვთქვათ, მეორე მხრივ არჩევს თუ არა ეს პრობლემას დამსაქმებლის მხრიდან უფრო მეტი სიფრთხილით მიუდგეს პოტენციურად კადრების შერჩევას ან თუნდაც დასაქმებულთა რაოდენობის ზრდას ან რაღაც მე მახსენდება 2013 წლის კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით დაახლოებით ეგრე დისკუსია მქონდა და სულ ნებისმიერი ესეთი, ასე ვთქვათ, გამკაცრება ყოველთვის თავისუფლად იწვევს ურთიერთობების გამკაცრებას დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. ანუ გაცილებით უფრო ფრთხილად მიიღებს გადაწყვეტილებას დამსაქმებელი კადრის აყვანასთან დაკავშირებით, ყველა ნაბიჯზე გამოიყენებს სავარაუდოდ ნებისმიერ დისციპლინარულ პასუხისმგებლობის სახეს და ძალიან კონკრეტულად ძალიან დეტალურად გააკონტროლებს მის მიერ შემუშავებული სამუშაო როგორ სრულდება. მაგალითად თუ კი ჩვენ ვიცოდით რომ მაგალითად თქვენ უნდა 8 საათი უნდა გემუშავა დღეში პირობითად და არ იყო პრობლემა, ხო შეიძლება 1 საათზე მეტად დარჩენილიყავი და თქვათ ის შეგესრულებია სამუშაო, ხო? ახლა უკვე ზედმეტი 1 საათი ვინაიდან ჩემთვის დამატებით ხარჯებს და რისკებს წარმოშობს, მე ძალიან დეტალურად გავაკონტროლებ შენს მიერ 8 საათის განმავლობაში შესრულებულ სამუშაოს. ამის გამო ვიყრებ ტექნოლოგიურ საშუალებებს, ზედამხედველობის წესებს და ასე შემდეგ. და ეს შეიძლება გახდეს კონტრაქტის შეწყვეტის საფუძველიც, მაგრამ კონტრაქტის შეწყვეტასთან დაკავშირებით დასხვა, ვთქვათ, გარემოები, რომელიც იყო ჩანაწერი, ეგეც არის ძალიან ასე ვთქვათ ყველაზე პრობლემური საკითხი, რაც მე ამ წუთში ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი, რაც მე მიმართ შემოსვლად ეს არის. ანუ რა მოხდა? ნებისმიერი ასეთი დაშვება, რომელიც წინასწარ რა არის ეს კანონმდებლობას, რომ შრომითი ურთიერთობა არის შრომითი თანაცხოვრება და შეუძლებელია ყველაფერი ამომწურავად განსაზღვრო წინასწარ. სასამართლო ზუსტად ამისთვის არსებობს, როდესაც იყო სხვა ობიექტური გარემოება, ზუსტად სასამართლო შეეფასებინა, ან ვინმე შეუძლია თქვას, რომ ის ფლობს ისეთ ცოდნას, ისეთ გამოცდილებას და ისეთ წინასწარმეტყველურ ნიჭს, რომ ზუსტად თქვას, რა შეიძლება მოხდეს შრომით ურთიერთობაში. ვინც ამ მუხს იღებს, მას პრეტენზია აქვს ზუსტად ამაზე. შესაბამისად გამოდის, რომ აბსოლუტურად ძალიან ჩაკეტილი ხდება ეს ურთიერთობა, სასამართლოს როლი მთლიანად გამოირიცხება და მეორეს რა მნიშვნელოვანია, ესეთი პირობითად ზოგადი ჩანაწერი ხო იყო ამოღებული დამსაქმებლის მხრიდან. დასაქმებულის სასარგებლოდ ძალიან ბევრი გაუნჭვეტადი, ასე ვთქვათ, მაგალითად ხელი, როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ ხელი შეუწყოს, ვისაც წყდება სამართლებრივი ურთიერთობა შრომითი, ან ვთქვათ სტაჟიოთან ასე შემდეგ, წერილი რომ ხელი შეუწყოს მას სამსახურის, ვთქვათ, ახალი შრომის კონტრაქტის გაფორმებაში და ასე შემდეგ. რაც ხელი შეუწყოს, ძალიან ზოგადი ფრაზაა და ბევრგვარი ინტერპრეტაცია შეიძლება ამას ჰქონდეს. შესაბამისად, ამ საკითხის ამოღება და სხვა ობიექტური გარემოება არის სერიოზული პრობლემა. რომ შეიძლება არ გვაძლევს საშუალებას ეთერი, მაგრამ ბევრი მაგალითი შემიძლია მოვიყვან, როდესაც ნებისმიერი ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანისათვის კონკრეტული გარემოება არის საფუძველი იმისა, რომ შეწყდეს შრომითი ურთიერთობა, ეს ერთი და მეორე ეს გარემოება არ ჯდებოდა იმ კონკრეტულ ჩამონათვალებში. კიდევ ერთი საკითხი და უცებ მე როგორც უსმენდი ძალიან ხშირად ამ თემაზე გამართულ დებატებს და ამაზე არ იყო ყურადღება გამახვილებული ერთიანი სტანდარტის და დადგენა ყველა დამსაქმებლის მიმართ. ეს არის ძალიან ცუდი. დამსაქმებლის და ამავე დროს სხვადასხვა სამსახურების მიმართ. აი მარტივ მაგალითს შემიძლია გითხრათ, რომ შემოთავაზებული კანონპროექტის თანახმად ნებისმიერი დამსაქმებელი ვალდებულია ყოველდღიურ, ანუ ყოველთვის აწარმოოს ელექტრონული ან მატერიალური სახის ჟურნალი თითოეული თანამშრომლის მიერ დღის განმავლობაში დამუშავარი საათების, ასე ვთქვათ, შესახებ, ხო? შეიძლება იმ სამსახურებს, რაც ეწოდებული ტურნიკეტი ხდება, შესვლა გამოსვლა ადვილია და ელექტრონულად წარმოვიდგინეთ პატარა მაღაზია, სადაც 2-3 დასაქმებული ყავს და იჯდეს ვიღაცა ჟურნალით და სამსახურის დაწყებაზე ან შესვენებაზე გასვლაზე ხელი აწერილოს, რომ აი ამ საათზე გავედი, ამ საათზე შემოვედი. მაგდროს იდენტიფიცირებაც რთული იგივე ტურნიკეტების შემთხვევაში, იმიტომ რომ რეალურად თანამშრომლობის პრობლემასაც ხდება. ზუსტად ამის კონკრეტულად არალოგიკური ძალიან ბევრი ბიუროკრატია შემოდის, რომელიც ფორმალურად მივალთ და ფორმალურ საფუძველს იძლევა იმისა, რომ აი ეს მინდა ვიკითხო. აი მაგას შეიძლება კიდევ ვინაიდან ამომწურავად ითხოვს განსაზღვრავს კანონი, რა შემთხვევაში შეიძლება შეწყდეს შრომითი ხელშეკრულება, გამოდის რომ შრომითი ხელშეკრულებები უნდა იყოს რამოდენიმე ათეული გვერდის, რომ დამსაქმებელმა წინასწარ განსაზღვროს რა შეიძლება იყოს
უხეში დამხმევა. აქეთი მაგალითი მახსენდება ხოლმე ამერიკული კომპანიის იყო, როდესაც დასაქმებულებმა გადაწყვიტეს, რომ ის რაც შრომით ხელშეკრულებაში არ ეწერა, არ შეესრულებდა და მთელი დღის განმავლობაში სამსახურში არავის სატელეფონო ზარებს არ პასუხობდა, იმიტომ რომ არც ერთი შრომით ხელშეკრულებაში ტელეფონის პასუხი არ შედიოდა. აი ამ დონეზე გაწერილი შრომითი ხელშეკრულებები სავალდებულო იქნება. დასაქმებულს რა შესაძლებლობას აძლევს, რომ იყოს მეტად დაცული, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გამოდის ისე, რომ დამსაქმებლის თქვა უფლებები იზღუდება მხოლოდ, თუმცა ფაქტია, რომ დასაქმებულსაც შეიძლება გაჩნდეს პრობლემები. ამაზე საუბრობთ, ყველაზე გვაიწყება სასამართლო პრაქტიკა. თქვენ თუ სასამართლო პრაქტიკას გადახედავთ, ყველა ბუნდოვანი ჩანაწერი, ყველა სათუო საკითხი წყდება დასაქმებულის სასარგებლოდ. დაახლოებით 2010 წლიდან გავიხსენებ, კვეთრად გადაიხარა სასამართლო დასაქმებულის ხარისხს. და მხოლოდ მარტო სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე უწევდათ ძალიან კაცრი ხელშეკრულებების შედგენა. ანუ თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ კონკრეტულად ნებისმიერ, ასე ვთქვათ, დამსაქმებელს ბრუნ 1000 ლარი აქვს თუ მილიონი ლარი მოუწევს ერთი და იგივე დონის, ერთი და იგივე შინაარსის შრომითი ხელშეკრულების შედგენა. დავით, თუ დამსაქმებლების ნაწილზე თქვა ვისაუბრეთ, რომ ეს მძიმდება და ამ შემდეგ, მაგრამ აი დასაქმებულების ერთ რამეზე შეგვიძლია შევთანხმდეთ, რომ ქვეყანაში არის სამუშაო ადგილების სიმცირე, არის ხელფასი, ანუ დაბალი ანაზღაურების პრობლემა, მაგრამ ეს იმის ბრალი არ არის, რომ შრომის კანონმდებლობა გვაქვს ცუდი. ზოგი ფიქრობს, რომ ხო, ზოგი შეიძლება ფიქრობს, მაგრამ აი ამ ნაწილში დასაქმებულებისთვის რეალურად იქიდან გამომდინარე, რომ ეს მთელი ეს კანონპროექტი შეისწავლე დასაქმებულის მართლაც ეს არის ძირითადად ჩემი პირადი შეფასებით, ეს არის შვებულებასთან დაკავშირებული საკითხები, როდესაც გარკვეულ იგივე ამდენი ხანი იყო, თქვათ, ჭობისაგან სასახად იწება, რომ მამასაც თუ მას შვილი შეუძლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, კიდევ რომ შემოთავაზებული კანონპროექტით, რაც მოსასმენად კარგია, ეგრეთ წოდებული დეკრეტული ანაზღაურების შემთხვევაში დედას სახელმწიფოს ვალდებულებას, რომ დედას თავისი ხელფასის 80% გადაუხადოს. მოსასმენად არის ძალიან კარგი, მეც მივესალმები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა შრომისათვის, იგივე ქალთა და მამაკაცთა თანასწორობისათვის და ასე შემდეგ, მაგრამ ვერსად ვერ ვდახი, მით უმეტეს ბევრ პარლამენტის წევრსაც ვკითხე, არსებობს თუ არა ამის ეკონომიკური გათვლა. ანუ შეუძლია თუ არა ბიუჯეტს ეს ხარჯი. ანუ ეს დათვლილი აქვს თუ არა პირველ რიგში ეს და მაგაზე მივიღეთ პასუხი სხვათა შორის, რომ რიას გაკეთება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით შეუძლებელია, მაშინ როცა იგივე ეკონომიკის სამინისტრო იქნებოდა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი, დაჟინებით მოითხოვნა, რომ რია უნდა გაკეთდეს და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ამაზე ეს ყველაზე ანუ ფინანსური გარდა გლობალურისა, ასეთ გლობალურად შეგვიძლია ვიმჟოთ, არის კონკრეტულ ციფრებზე ამ კანონში საუბარი, ხო? 80%. კიდევ ერთხელ საუბრობ, ძალიან კარგი ინიციატივაა, ასე და ბევრი კარგი მაგრამ შეიძლება რომ იგივე კომპანიებს დაევალდებულოთ თუნდაც 80%. დღევანდელი რეგულაციით, სახელმწიფო რეგულაციით და დღევანდელი შემოთავაზებული კანონპროექტით ეს არის სახელმწიფოს ვალდებული და სახელმწიფოს ხარჯი. თუმცა ნუ ხშირ შემთხვევაში კომპანიები კეთილნების საფუძველზე კეთილნებაზე აქაა საუბარი, რომ უკვე სახელმწიფო გადაიხადოს. ნუ კარგი არის, მაგრამ ციფრი ვერ მოვისმინე, ანუ საერთოდ არ ითქვა რომ ჩადებული ეს მომავალი წლის ბიუჯეტში ეს დახა და ასე შემდეგ. ნახავთ კიდევ ბევრი ციფრი არის ამ მიმართულებით ჩვენთვის საინტერესო, რომელიც ალბათ უნდა იყოს რაიმე ფორმით დათვლილი, თუმცა სანამ ბოლო კითხვას დავსვავ, რომელიც თუ კი ეს კანონი ასე იქნება მიღებული, რამდენად შეიძლება მისი აღსრულება, შრომით ინსპექციის ნაწილსაც უნდა შევეხო, იმიტომ რომ ეს სწორედ იმ კითხვამდე მიგვიყვანს. შრომით ინსპექციის შესახებ კანონის ჩანაწერშიც ძალიან ბევრი დეტალი არის, მაგალითად სკამი, რომელზეც მე ვზივარ, შეიძლება იყოს შეუსაბამო ადამიანურ პირობებთან რაღაცა განსაზღვრავება. აი ამ ნაწილში რა შეიძლება იყოს ბიზნესისათვის პრობლემური, რა შეიძლება იყოს კანონით რეალურად ერთმნიშვნელოვნად განსაზღვრული და რა შეიძლება სუბიექტურ, თქვათ, შეფასებებზე დაფუძნებული მივიღოთ. ანუ რამდენად არის ამ ნაწილში ის ბუნდოვანებები, ან სინათლე, რა ვიცი, როგორც განჭრეტადობა ამ მიმართულებით. პრინციპი არის შემდეგი, და ჩვენ შრომის ინსპექციაზე საუბრობდით, ძირითადად აქ იყო საუბარი იმაზე, რომ საქმე ეხება მავნე და საშიში პირობებიან გარემოს, რა თქმა უნდა და ლოგიკურიცა და არც მე არ ვეწინააღმდეგე, რომ შრომითმა ინსპექციამ ეს შეამოწმოს, მაგალითად მშენებლობაზე რამდენად და უზრუნველყოფილი, ასე ვთქვათ, უსაფრთხო გარემო და სიცოცხლეს სხვა ეკრება საფრთხე. უკვე შრომითი ხელშეკრულების პირობებში მონიტორინგზე შემოსვლით
სკამზე მარტო არ ვამყო, სკამი რამდენად კარგი. ანუ ყოველწლიურად საშუალებით იქნება მონიტორინგი გაუწევს შრომის ხელშეკრულებას და ასე შემდეგ. რა ხდება სასამართლოს ფუნქცია, რა დღეს სასამართლოში იხილებოდა ჩამოდის შრომის ინსპექციის დონეზე და პირველი რასაც გააჩენს ეს ხარჯები ცალსახად, ანუ მაგალითად დამსაქმებელს მოუწევს გაცილებით მეტი ხარჯების გაწევა, იგივე დაკავშირებული ამ შრომის ინსპექტორთან ურთიერთობის და ასე შემდეგ და დავების შრომის ინსპექციასთან. საბოლოო ჯამში ერთადერთი რაც ამას შეიძლება გამოვიწვიოს, ზედმეტი და ჩემი აზრით არასაჭირო ბიუროკრატია. და გადაცემა ინტერესებს წეღანო პოსტის კეტი რა თქმა უნდა ზემოქმედების ცალსახად ეს არის. მოდი პოზიტიურ ნაწილზე ვისაუბროთ, რა ყველაფერი იდეალური არის და ეს მერკეტი შეიძლება თქვა კორუფციის და ასე შემდეგ საერთოდ არ არსებობს. ხო, ანუ დაშვება არ გავაკეთოთ, პირიქით ძალიან ოპტიმისტურად განწყობილები მოიყვანთ წეღანდელი მაღაზიის მაგალითი, სადაც ორი გამყიდველი ყავს დასაქმებული მეპატრონეს, უბნის მაღაზია არის, მას ჭირდება ერთი აღვრიცხველის დაქირავება იმისათვის რომ თავადო შეითავსოს და გააკონტროლოს ვინ რამდენი საათი მუშაობს და მეორე შრომის ინსპექტორი უნდა მოძებნოს, რომელიც ანუ რამდენი არის შანსი ამ მაღაზიის ფუნქციონირების შენარჩუნების აქ საუბარი რა თქმა უნდა იქნება რომ მაგ ნაწილში დაშვებული კანონი იქნება ჩემი აზრით უკვე დაშვებულია მაგალითისთვის გეტყვით შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი გაავრცელეს ყველა სფეროზე ხო პირველი სექტორიდან და ფორმალური მოთხოვნები დიდ სამშენებლო კომპანიას უმეტეს ნაწილში 100% და არა რომ არასწორად არ გამიგოს ფორმალური ნაწილები თითქმის იგივეა რაც უზარმაზარ სამშენებლო კომპანიას და ერთი პატარა უბნის მაღაზიას ორივეს უნდა ყავდეს ან თვითონ უნდა იყოს შრომის ინსპექტორი უსაფრთხოების სპეციალისტი უნდა ქონდეს რისკები ან პატარა მაღაზიას უნდა ქონდეს მისი საქმიანობის რისკების შეფასების დოკუმენტი და ეს კარგ ადგილზე უნდა ინახავდეს არა აქვს შესაბამისად აქ საუბარი იქნება იმაზე რომ ამ ნაწილში მკვლელობრივი ნორმა იქნება შეიძლება ვიღაცას როდისმე დაჭირდეს მის წინამდე გამის გამოყენება და დემოკლეს מחვილებით ყოველთვის ეკიდოს ეს რეგულაცია მის თავზე და შესაბამისად ჩვენ ვიღებთ ფუცელზე დაწერილ უმეტეს კანონებს რომლის ეფექტური აღსრულება ვერ იქნება მხოლოდ ბერკეტი ხშირ შემთხვევაში ვინმეს თქვა ასე თქვა წნეხის გასაზრდელა და იმ სხვა ჩემი ოპტიმისტური განწყობა იდეა და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის რომ გარდა იმის მაგალითად ვერ ბრძოლოთ რეალურ მიზეზებს თუ რატო გვაქვს ჩვენ პრობლემები შრომის ბაზარზე მის ცალკეულ გამოვლენებს ვერ ვძლებთ ისე რომ ამით პირიქით პრობლემას ვამძიმებთ მადლობა ამ პროექტთან დაკავშირებით არწმუნებია რომ ბევრჯერ ვისაუბრებთ კიდე მით უმეტეს რომ ის ვერსია რაც ჩვენ გვაქვს რაზეც ბიზნესი მსჯელობს და ახალი ვერსია გაიგზავნება როგორც ვიცია კი ანუ შევარდოთ შევაცრუები მაგრამ პარლამენტში განხილვები იქნება ასევე არანაკლებ საინტერესო აი რიასთან დაკავშირებით კი არ ვიცი რამდენად შეიძლება შეიცვალოს ავტორების პოზიცია თუმცა ეს ცალსახად მნიშვნელოვანი არის მადლობა დათომისეთ რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი სულ რამდენიმე წუთში ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლებთან იყო შეფასებები რომ მოხდა ინტერპრეტირება ამ პროექტის ნაწილი მუხლებისა და მოდით დავინახოთ მეორე მხრიდან რას გვთავაზობს კანონპროექტი დასაქმებულებს, დამსაქმებულებს და ზოგადად რას თავაზობს დასაქმების ბაზარს. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად.
უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის, არც ბიზნეს ომბუდსმენის და არც სავარაუდო ჩვენი წინასწომრის პოზიციებს არიზიარებენ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში. გაზიარებულია თუ არა ორგანიზაციის მხრიდან, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს მოთხოვნა, რომ კანონპროექტი საჭიროებს რიას. ამ კითხვით დავიწყებთ საუბარს ლელა გვიშიანთან, რომელიც ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტია. დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით ამ კითხვით დავიწყოთ. მართლაც საჭიროებს თუ არა ეს კანონპროექტი რიას თქვენი შეფასება როგორია? მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის რომ აქვს საშუალება ჩვენი ორგანიზაციის პოზიციაც გავაჟღერო ამ კანონმდებლობასთან დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით. პირველ რიგში ზოგად შეფასებას ვიტყვი, ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში. და მონაწილეობას ვიღებთ იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც არის შექმნილი და თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჯერჯერობით ესე ვთქვათ, დრაფტი ვერსია არის მხოლოდ ამ ცვლილებების და კი ბატონო, ჯერჯერობით საკანონმდებლო ინიციატივის ან რაიმე ტიპის დოკუმენტად არც არის დარეგისტრირებული პარლამენტში, ამიტომაც ვფიქრობდით, რომ რაღაცნაირად ნაადრევი იყო ჯერჯერობით რეალურ ცვლილებებზე საუბარი და დაგეგმილ ცვლილებების შეფასება, თუმცა ჩვენი განცხადებაც მათ შორის დაკავშირებული იყო იმასთან, რომ გარკვეული ტიპის არასწორი ან არასწორად ინტერპრეტირებული ინფორმაცია ვრცელდებოდა მედიას საშუალებებით. ამაზე გადავთ თქვენი განცხადებაც მაგალითად ხელმისაწვდომი და მე თუმცა მოდი ნაწილ-ნაწილ მივყვოთ რომ ძალიან არაირიოს ჩვენი კი ბატონო, რიასთან დაკავშირებით ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება რაც შეიძლება ასეთი მასშტაბური იყოს, რა თქმა უნდა, არის საჭიროებს შეფასებას და აუცილებლად უნდა გაკეთდეს ჩვენი აზრითაც და ჩვენც ვეთანხმებით რა თქმა უნდა ამ პოზიციას. თუმცა ეს არის ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის ის, რომ რამდენად არის მნიშვნელოვანი ან რამდენად არის საჭირო, ხო, ეს ცვლილებები ერთის მხრივ ეს არის ასოცირების დღის წესრიგით ნაკისრი ვალდებულებები, რომელიც უნდა შესრულდეს და რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს საკუთარ ვალდებულებად აღიარებული და მეორეს მხრივ ესეც რომ არა არსებული რეალობა და არსებული რეალობის შეფასება, რამდენად არის საჭირო. ნაწილზე შევჩერდეთ და ეტაპობრივად განვიხილოთ. მოვისმინოთ ჩვენ განსხვავებული პოზიციებიც, მათ შორის ის, რომ ასოცირების ხელშეკრულება ყველა იმ ფორმით, რა ფორმითაც ყოველ შემთხვევაში ეს დრაფტი დღეს არის წარმოდგენილი, რაც ჩვენთვის ხელმისაწვდომია, ვალდებულებას არაჩენს. რას გთხოვს ასოცირების ხელშეკრულება და სად გადის ზღვარი ასოცირების ხელშეკრულების შესაბამისად ვალდებულების შემოტანაში კანონის ფორმით და რა შეიძლება იყოს გადამეტებული თქვენი შეფასებით? მოკლედ ჩვენი ამოსავალიც, რა თქმა უნდა, რომელიც ორგანიზაციის, რომელიც წლებია შრომის უფლებაზე მუშაობს და პრინციპში ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიცით ყველა ის პრობლემა, რაც სხვადასხვა სექტორში განსაკუთრებით ორ ძირითად სექტორში არის მომსახურების სფერო და მეორეს მხრივ მძიმე მრეწველობა, აქ არსებულ დასაქმების ადგილებზე, ასე ვთქვათ, რა პრობლემები არსებობს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს გარკვეული ტიპის ინფორმაცია და ეს არაერთი კვლევით არის დადასტურებული. ჩვენი ამოსავალი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და მის შეფასებისას არ არის მხოლოდ ასოცირებით ნაკისრევი ვალდებულებების შესრულების საკითხი. მეორეს მხრივ ეს არის თვითონ საჭიროება იმისათვის, რომ შრომის კოდექსმა და შრომის ინსპექტირების მექანიზმმა დაიცვას და შეძლოს უფრო სწორად დასაქმებულების უფლებების დაცვა. აი, ამ ნაწილში რაც ამ გამოწვევებს პასუხობს და ის ნაწილები, რაც თქვენი განცხადებებში იყო მიღებული და გამოხმაურება მოყვა. აი, ძალიან შრომის კოდექსია, ანუ, როდესაც სამუშაო ადგილზე არაღირსეულ პირობებზე საუბრობთ, შრომის კოდექსია პრობლემა. არა მხოლოდ, თუმცა არის რაც მათ შორის არის ერთის მხრივ საკანონმდებლო მექანიზმის არარსებობა, ხშირ შემთხვევაში არის პრობლემა და მეორეს მხრივ ახსრულებითი მექანიზმების არარსებობა. და გულისხმობ ამ შემთხვევაში ინსპექტირების მექანიზმს, რომელიც შეიძლება იყოს მაკონტროლებელი ორგანო და თქვენი წინა გამოსვლელი საუბრობდა სასამართლოს მხრიდან ფუნქციების შეთავსებაზე, რაზეც რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმებით, რამდენადაც აქ ძალიან მარტივად არის საქმე. ხო, ეს არის ხელისუფლების დანაწილების პრინციპიდან გამომდინარე, რომ სასამართლო საკუთარ ფუნქციების ფარგლებში რჩება და ისევე როგორც სხვა ბევრი ინსპექცია, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, შრომის ინსპექციაც იქნება ერთ-ერთი მაკონტროლებელი ორგანო. ინსპექციასთან დაკავშირებით, ანუ აი ჩვენ იმიტომ იყო ნახსენები, ალბათ თუ სრულად მოვისმენთ, რომ ბუნდოვანება ჩნდება, ბუნდოვანი არის ბევრი ნორმა და შესაძლოა სასამართლოს ფუნქცია ამ კონტექსტში იყო ნათქვამი, რომ მოხდეს მერე განსჯა იმის რამდენად იყო არგუმენტირებული, თქვათ შრომის ინსპექტორის შენიშვნა იქნება ეს თუ შემდეგ ამას მოყოლილი თქვათ საჯარიმო ფორმა ან ასე შემდეგ.
ნათლად ადგენს დღეს არსებული შემოთავაზებული ვარიანტი ყველა იმ ნორმას, ყველა სხვადასხვა თქვა საქმიანობისათვის ერთიანად შეიძლება ზოგადად ამ თეორიულად შეგვიძლია რომ მედიაში, მაღაზიაში თუ სხვა ნებისმიერ სამსახურში ყველას ერთი და იგივე ნორმების მიხედვით თქვა შეუფასდეს შრომითი პირობები? მოკლედ ამ მიმართულებით საუბარია რაზე ხო ერთის მხრივ შრომის უსაფრთხოების შემოწმებაზე რომელიც უკვე ამოქმედებულია ინსპექცია ამ ნაწილში და ეს მანდატი გააჩნია მეორეს მხრივ შრომითი პირობების კონტროლი რა იგულისხმება ხო შრომით პირობებში არაფერი არ იგულისხმება იმაზე მეტი ვიდრე დამსაქმებელს არ აქვს შრომის კოდექსით ნაკისრი და შესაძლოა ზოგიერთ დღევანდელი შრომის კოდექსის პირობებში ეს იქნება სამუშაო დროის საკითხები დისკრიმინაციის აკრძალვა მაგალითად შვებულების საკითხი დეკრეტული შვებულების მიცემის ვალდებულება და ასე შემდეგ რომელსაც შრომის კოდექსი უდგენს დამსაქმებელს შრომის კოდექსი არის მინიმალური სტანდარტი და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რაც მინდა ვთქვა არის ის რომ შრომის კოდექსი არის დასაქმებულთა უფლებების დაცვისთვის და რატო ხო იმიტომ რომ შრომითი ურთიერთობა არ არის თანასწორი ურთიერთობა აქ ყოველთვის ყავს სუბორდინირებული მხარე ანუ ერთი არის ძლიერი მხარე და მეორე სუსტი სწორედ იმისთვის რომ დომინანტმა მხარემ არ გამოიყენოს რაიმე ბოროტად ხო მაგალითად არ მისცეს შვებულება არ მისცეს ხელფასი რაც ხშირია ძალიან ხშირია პრაქტიკაში და ჩვენ ყავს ესეთი ბენეფიციარებიც რომლებიც ითხოვენ მაგალითად სასამართლოს ძალით შვებულების მიღება ანუ იგივე ხელფასის ანაზღაურებას ან ასე შემდეგ ხო სწორედ ამის კონტროლზეა საუბარი ახლა ეს რო არის გასამინდა რომ ყველა ნაწილზე მოვასწრო და მათ შორის თქვენც მოგეცეთ საშუალება რომ გარდა განცხადებისა სატელევიზიო განმარტებაც გააკეთოთ იმ ნორმებზე რომელიც განცხადებაში იყო აღწერილი აი ჩვენ წაღამ საუბრობდით რომ შრომის განახლებული ვერსიით რომელზეც მსჯელობა უნდა დაიწყოს პარლამენტში 40 საათიანი სამუშაოს შესრულებისას პლუს 8 საათი შეიძლება იყოს ზეგანაკვეთური შემდეგ უკვე დამსაქმებელს აღარ ექნება შესაძლებლობა რომ აიყვანოს კადრი ანუ მე როგორც დასასაქმებელი შემეძლება თუ არა რომ სხვა სამსახურის ვიშოვო თუ კი მაქვს ერთი სამსახური რომელიც ჩავთვალოთ რომ 48 საათიან სამუშაო განრიგს მოითხოვს მე მაქვს სურვილი იმის რომ დამატებით თქვათ მქონდეს სამუშაო და შესაბამისად დანაზღაურება აი ამ შემთხვევაში რას ამბობს ეს კანონი თქვენი ვერსია მაინტერესებს კი ბატონო გიპასუხებ ჩვენ განცხადებაც გავაკეთეთ მაგასთან აი ამიტომ მინდა რომ ეს გავახმოვანოთ სინამდვილეში შრომის კოდექსი რომელიც არის დასაქმებულის უფლებების დამცველი წარმოჩინდა ისე რომ თითქოს ის არის სწორედ დასაქმებულის უფლებების დამცველი მექნება თუ არ შეძლება რომ ჩვენ აი ეს შემოთავაზებული ვერსია ჩვენ გავაკეთეთ კიდეც განმარტება ზღუდავს ზეგანაკვეთურის სამუშაოს შემდგომ კიდევ შეთავსებით დასაქმებას მხოლოდ ისეთი ტიპის სამუშაოებზე რომელიც შეიძლება იყოს თავისი არსით რისკის შემცველი ბევრ ქვეყანაში მაგალითად ეს შეიძლება იყოს ექიმები აი ძალიან ცნობილ მაგალითს გაგახსენებთ მაგალითად სასწრაფოს მძღოლი რომელიც დაეჯახა ჭავჭავაძეს დასაქმებულებს მათ შორის ფაქტობრივი გარემოებების გამოკვლევის შემდგომ გამოვლინდა არა ეს დაზუსტდება მხოლოდ ეს უნდა დაზუსტოს მთავრობის კომპეტენცია და მთავრობის მიერ უნდა დაზუსტოს ისევე როგორც ძალიან ბევრი საკითხი ინტერპრეტირებას როცა ჩვენ ხო რა ის რაც წავიკითხეთ ის გადმოვეცით ანუ ეს არის აქ ამ ჩანაწერის მიხედვით ხო ანუ მეგეუბნებით რომ ეს ეხება მხოლოდ გამოგზავნილი ვერსიით რაც ჩვენ გვაქვს ეხება მხოლოდ კონკრეტული რისკის შემცველი ტიპის სამუშაოს დამასრულებინეთ იმიტომ რომ ეს ეხება ასევე იმ ამოქმედდება მაშინ და ორ რამესთან არის დაკავშირებული ერთის მხრივ მთავრობა განსაზღვრავს კონკრეტული რისკის შემცველი სამუშაოებს და ეს რა თქმა უნდა ამაზე ცალკე საერთაშორისო კანონმდებლობა არსებობს და საერთაშორისო პრაქტიკაც ვინ შეიძლება იყოს მაგალითად შეიძლება იყვნენ ექიმები რომლებსაც შეიძლება გადაღლილობისგან არასწორად გაუკეთონ ოპერაცია რისკი არსებობს ხო ამის შეიძლება იყვნენ მეხანძრეები მძღოლები ანუ თვითონ პროფესიიდან გამომდინარე რომელიც იქნება რისკის შემცველი და იარსებობს ამ უფლების შეზღუდვის ინტერესი ეს ყოველთვის 48 საათიანი ზღვარი 48 საათს რაც შეხება ძალიან დიდი განსჯა და ესე ვთქვათ აურზაური მოყვა ამას გარედან 48 საათი და დღიური 8 საათიანი სამუშაო დღე არის პირველი მონაპოვარი რაც კი მოიპოვეს დასაქმებულებმა და ეს არის 1 საუკუნეზე მეტია ხო 8 საათიანი სამუშაო დღე არის თითქმის ყველა ქვეყანაში ნორმა მათ შორის ჩვენც გვქონდა კვირის სამუშაო დღე ნორმირებული 40 და 48 საათიანი რის შემდგომაც არსებული კი ანუ არაფერი არ იცვლება მაგ კუთხით გარდა იმისა რომ ზეგანაკვეთურის სამუშაოს ზედა ზღვარი იქნება დადგენილი ანუ ეს რას ნიშნავს ხო ეს არის დამატებით როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტი, ისევე ევროკავშირის დირექტივა ითვალისწინებს იმას, რომ 48 საათი არის ის
ნორმა სამუშაო შესრულების, როდესაც ადამიანი არის შრომის უნარიანი, მის ჯანმრთელობას ან ფსიქიკას ან ფიზიკურ ჯანმრთელობას არ მიადგება საფრთხე, თუმცა შესაძლო არსებობდეს და მათ შორის არსებობს კიდევ ვერსია ამ კანონპროექტის, რომ გარკვეული ტიპის სამუშაოებზე იყოს კიდევ გამონაკლისები. ანუ მე რას გულისხმობ, რომ თავისთავად ბიზნესის მხრიდან ესეთი მკვეთრი დამოკიდებულება, რომ მოდი არ გვინდა საერთოდ ზეგანაკვეთური სამუშაოს ზედა ზღვარის დაწესება. კი, ანუ ჩვენი მხრიდანაც პოზიცია იყო ის, რომ კი ბატონო, რისკები, რა თქმა უნდა იყოს შეფასებული, თუ კი არსებობს ესეთი რისკები, მაგრამ მაგალითად მომსახურების სფეროში დღეს არსებობს ნორმირებული 12 საათიანი სამუშაო დღეები. ანუ ვიცით, ყველა ვხვდებით ამას ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? ეს არის არასწორი და ეს არის ძალიან თუ კი დასაქმებული ამასთან დაკავშირებით თანხმობას აცხადებს. თუ კი დასაქმებულისათვის მისაღები ამ ფორმით მუშაობა და ჩვენ რეალურად ვსაუბრობთ, აი ჩვენი რეალობიდან გამომდინარე 8 საათიანი, ანუ როცა 10 საათი ვმუშაობთ, მე მგონი მე არ ვთვლი, რომ რაღაც შეიძლება რაღაც უნარები და შესაძლებლობები იკარგება, იმიტომ რომ 8 საათი მესმის, თუ ვისაც სურვილი აქვს ამაზე შეთანხმებას აკეთებს, მაგრამ ეს კანონი უშვებს შესაძლებლობას, რომ ერთი სამსახურის მიღმა, თუ კი ჩემი სურვილი არის, დამატებით სამსახური იყოს მოწესრიგებული, რომ ანუ ეს არის ხო რისკი შემცველი პროფესიები შეიძლება იყოს შეზღუდვა, დანარჩენ შეზღუდვა. ოღონდ ეს არ არის ამ პროექტში, ეს დანარჩმა უნდა განსაზღვროს. არა, ეს არის ამ პროექტში, თუმცა გარდამავალდებულებებში, რომელიც წაკითხვაც რატომღაც ყველას დაავიწყდა, იქ წერია, რომ ეს კანონი არ ამოქმედდება მაშინვე, ეს ამოქმედდება მას შემდეგ, რაც განისაზღვრება მინიმალური ხელფასი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ განისაზღვრება სწორედ ასეთი კატეგორიების ჩამოყალიბება. დაკავშირებით ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, როგორც კი რიას თქვა პირველადი მონაცემის შესაძლებლობა გვექნება, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან ცოტა დრო გვაქვს ბექა ძალიან მოკლედ უნდა იკითხო და აუცილებლად შევეცდო. თუმცა ის ნაწილი იყო საინტერესო, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად ჩვეულებებს არ აძლევენ და ანუ კუთვნილ ასე თქვა დღევანდელი შრომის კოდექსი რაც ასე თქვა საჭიროა და ასე თქვა განსაზღვრულია, იმას არ აკეთებენ დამსაქმებლები, მაგრამ ადამიანები ამისთვის წვდაობენ სასამართლოში და ვერ მოდიან სამსახურიდან. ანუ პრობლემა ის არის, რომ ვერ მოდიან სამსახურიდან, იმიტომ რომ სხვა სამსახური უბრალოდ არ არის. გეტყვით ახლა მანდ რა არის პრობლემა? სასამართლო არის სხვა საშუალება. ეს დამატებით სამუშაოა, სხვა არ გააჩენს ეს პრობლემა. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი, ათასობით ადამიანი ყოველწლიურად კარგავს სამსახურს, თუმცა ყველა სასამართლოში არ მიდის. ანუ სასამართლოსადმი ხელმისაწვდომობა არის კიდევ დამატებითი ბარიერი, რომელიც შეიძლება ყველა დასაქმებულს არ ქონდეს. აი, მათ შორის და სასამართლოს ვერ იქნება ამ პრობლემიდან გამოსავალი, თქო, მაგის თქმა მინდა, იმიტომ რომ სასამართლო ხანდახან ითვალისწინებს აუცილებლად მოიცავს, ესე ვთქვათ, ბაჟის გადახდის ვალდებულებას, ადვოკატის ხარჯები, არის ასევე დროის საკითხი, რომელიც შეიძლება ზოგიერთ ადამიანისთვის არც იყოს უფლების აღმდგენი სასამართლო. ამიტომ ჩვენ კი გვჭირდება, ხო, დამატებითი მექანიზმი იმისთვის, რომ ადამიანებმა ეს ვარიანტი და ასეთი გამკაცრებული ვარიანტი იძლევა შესაძლებლობას, რომ ეს ყველაფერი იყოს გარანტირებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დეტალურ შეფასებას დამატებით გამოვუქანებთ ყველა საკითხთან დაკავშირებით, თუმცა სულისკვეთება, რომ შრომის კოდექსმა უნდა გააუმჯობესოს დასაქმებულების მდგომარეობა და რა გაუარესოს, ეს არის ძალიან ცხადი და ჩვენ ამას ვხედავთ და ჩვენ ძირითად ნაწილში ამ კანონპროექტს მხარს ვუჭერთ. თუ საჭირო გახდება გარკვეული ტიპის რეკომენდაციების გაცემა, რა თქმა უნდა, ამაზეც არ ვართ წინააღმდეგები, რა თქმა უნდა, ჩვენი ექსპერტიზიდან გამომდინარე და იმ ცოდნა გამომდინარე, რაც დაგვიგროვდა ამ სფეროში, ეს ერთი საკითხი, მეორეს მხრივ ვფიქრობთ ამასთანავე შრომის ინსპექციის ნაწილში, რომ მათ შორის იმისთვისაც, რომ კეთილსინდისერმა ბიზნესმა შეძლოს ჯანსაღი კონკურენცია არაკეთილსინდისერ ბიზნესთან, რომელიც შეიძლება არ ღვევს ამ შრომის კოდექსს, გავიდეს კანონის მოქმედებიდან და შედგეს ისეთი ხელშეკრულებები, რომელიც საერთოდ ვერ მოექცევა რაიმე ფორმით შემოწმების ქვეშ ან გაცდება შრომით ხელშეკრულების. ამ რეალობის წინაშე ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლება დავდგეთ, როდესაც ჭრილში გადაინაცვლებს იგივე ურთიერთობა ამ რისკებზე საუბრობენ, კი ბატონო, ბიზნესის წარმომადგენლები მათ შორის საუბრობენ ამ რისკებზე, თუმცა ამ რისკების რეალურობა და რეალისტურობა არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, დასასაბუთებელი მათ შორის. ჩვენის მხრივ კი, ან ჩვენის მხრივ ვასაბუთებთ მის საჭიროებას იმ ცოდნიდან გამომდინარე, რაც გვაქვს და მეორეს მხრივ მათაც ეკისრებათ ხო გარკვეული ტიპის არგუმენტების დასაბუთების ვალდებულება. შესაბამისად, კი ბატონო, ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ გარკვეული ტიპის რისკებს, თუმცა ამ რისკების შეფასება არის აუცილებელი. მაგაში გეთანხმებით. ამ შეფასების ნაწილს როგორც გამოხმობთ, რა თქმა უნდა, ჩვენს განხილვის, ჩვენს ინტერესს ფერშავცეთ მოიქცევა. რაც დარეგისტრირდება, უკვე
რაღაც ტიპის კანონპროექტად. მიხოთ ველოდებით კიდევ განახლებულ ვერსიას. გეთახმებით იმ ნაწილში, რომ მნიშვნელოვანია ღირსეული შრომა იყოს ღირსეულად დაფასებული და ამავე დროს იყოს შეფასებული ყველა ის ნორმა, რომელზეც მიმდინარეობს მსჯელობა და მე მგონი ამ შესაძლებლობას რია ნამდვილად მოგცემს და ჩვენ თავის მხრივ გავაგრძელებთ თქვენთვის ეტაპობრივად განახლებული ინფორმაციის მოწოდებას ყველა იმ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც შრომის კოდექსს უკავშირდება. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დილა გვიშიანს ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტ მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ხა რაგბთან დაკავშირებით უნდა მესაუბრა, მაგრამ ამ უფლებას ბექას ვერ ჩამოართმევ ბექასთან. რაგბი რომ ჩვენი თამაში ამაზე შევთანხმდით, მთელი საქართველოს პრინციპში ნაწილმა TBC-ის შემოთავაზებული რაგბის ბარათებისთვისაც ალბათ უკვე, მაგრამ ჯერ ყველაფერი წინ არის. რაგბის მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით ბორჯღოლოსნების მხარდასაჭერად TBC ბანკმა მორიგი კამპანია დაიწყო. დღეიდან საქართველოს მასშტაბით მდებარე TBC ბანკის ყველა ფილიალის თანამშრომლები მოხმარებელს რაგბის ეროვნული ნაკრების საგულშემატკივრო მაისურებით მოემსახურებიან. ეს ამბავი TBC-ლებისთვისაც სურპრიზია და მათი კლიენტებისთვის კიდევ უფრო. ხო და მე დეტალს ამიტომ ივან გურაშვილი მოგობა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება ნინი. უკვე რაგბის განწყობაზე ხარ თუ არა? სად არის მაისური? დილამშვიდობისა ანა ბექა მივესალმები საქმიანობის მაყურებელს მაისურიც იქნება აუცილებლად ჩვენ მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ჩვენი ბორჯღალოსნები უელსთან შესარკინებლად ემზადებიან და მე დარწმუნებულია რომ კიდევ ერთხელ მორიგად ვიამაყებთ ჩვენი ბორჯღალოსნებით მათთან გამარჯვებით. TBC ბანკი ცხადია აი ამ ამბავს არც და ვერც გამოაკლდებოდა და გადაწყვიტა ბანკმა რომ საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში შეექმნა ისეთი მუხტი რომ დღეს ბიჭებმა აუცილებლად უნდა დადონ ლელო უელსთან. მოკლედ TBC ბანკმა წამოიწყო კამპანია, რომელიც გულისხმობს ავტობუსების გაჩერებებზე ჩვენი ნაკრების მორაგბეების პორტრეტებს, რომელიც თბილისის მასშტაბით აბსოლუტურად ყველა ავტობუსის გაჩერებაზე არის განთავსებული და ასევე დაბრენდილი მაისურები. დაბრენდილი მაისურები არის აი ესეთი ცნობილი და არაჩვეულებრივი სლოგანით რაგბი ჩვენი თამაშია. და TBC ბანკმა გადაწყვიტა რომ 4000-მდე TBC-ის თანამშრომელს დაურიგეს დღეს დილიდან მოკლედ აი ასეთი მაისურები და დღეს ეს ადამიანები კლიენტებს რაგბის მხარდამჭერი მაისურებით მოემსახურებიან. TBC ბანკს არც მე დავიწყები ვარ და გამოვკლები ვარ და ეს მაისური ჩემთვის არის განკუთვნილი და მე ახლა ამ მაისურს აუცილებლად გადავიცვამ და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ ერთხელ ვიამაყებთ ჩვენი ბიჭებით და ვიზეიმებთ დღეს უელსთან გამარჯვებას. თქვენ შეგიძლიათ ახლა TBC ბანკის გამრეკელის ფილიალის დირექტორის ინტერვიუ მოისმინოთ. ამასობაში მე მაისურს გადავიცვამ და მე უკვე სტუმართან ერთად შემოგერცდებით. იდეა ძალიან მომეწონა, იმდენად მომეწონა რომ შაბათი კვირა ძმის შევიკავე თავი რომ თანამშრომლებისთვის არ გამეზიარებინა. რა თქმა უნდა, სულისკვეთება ისეთი მაქვს როგორც ქართველ შეესაბამება მით უმეტეს ისე დროს როცა რაგბია და ჩვენი ნაკრები თამაშობს. ეს კამპანია ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ბევრი ვართ ისეთი, რომელიც თამაშის დროს ვერ ვახერხებთ სტადიონზე ყოფნას. ხშირ შემთხვევაში საქართველოში ტარდება მაშინაც კი და მით უმეტეს როცა საზღვარგარეთ არის. ჩვენ რაგბისტებს რა თქმა უნდა გამხნევება ჭირდება, იმიტომ რომ თვითონ სპორტის სახეობაა ისეთი, რომ კომაგობა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კამპანია მისცემს მათ იმ მუხტს, რომ რა თქმა უნდა კარგად ითამაშონ, მოგებაზე ითამაშონ და ეს განწყობა იქნება გადამდები ჩვენთვის როგორც თანამშრომლებისთვის, ისე ბანკის მომხმარებლებისთვის. დავით მაი ზუსტად აღნიშნა ის მუხტი, რომელიც გამრეკელის ფილიალში ტრიალებს დღეს დილიდან და დარწმუნებული ვარ TBC ბანკის აბსოლუტურად ყველა ფილიალში აი ესეთი მუხტი არის, რომ ბიჭებმა დღეს აუცილებლად უნდა დადონ ლელო. მე ახლა გადავალ კოკა ქამუშაძესთან, რომელიც უკვე შემომიერთა. კოკა ქამუშაძე გახლავთ TBC ბანკის ბრენდის და კრეატიული პროექტების განყოფილების უფროსი. კოკა, დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად დილიდან. რატომ არ გაცვია რაგბი ჩვენი თამაშია? აი ხა ჩავიცმე, აუცილებლად, იმიტომ რომ ეხლა იმაძება. უნდა შემოვიარო ყველა ფილიალები და უბრალოდ ვერ მოვასწარე, ეხაც აქ მოვედი. თუმცა ის მუხტი დარწმუნებული ვარ არის, რაც მთელი საქართველოს მასშტაბით შექმნა TBC ბანკმა. კოკა, კამპანიაზე კიდევ უფრო დამატებით რომ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია, თუ რას გულისხმობს ეს კამპანია, როგორ დაიწყო და როგორი მუხტი შექმნა TBC საქართველოს მასშტაბით? კი ბატონო, დავიწყეთ დაახლოებით ერთი თვის წინ, როცა პირველი ნაბიჯი იყო ავტობუსის გაჩერებების გადაფუთვა, გადაიფუთა ავტობუსის 70-მდე გაჩერება და
ჩვენი მიდგომა იყო რომ აქ არ ყოფილიყო მარტო მორაგბეები და ყოფილიყო ყველა ეს ადამიანი ვინც წასული არის იაპონიაში და ვინც საერთოდ ქმნის ამ დიდ გუნდს. იქ არიან სამწუხარო შტაბის წევრები, ექიმები, მასაჟისტები, პიარ მენეჯერები, მოკლედ ყველა ადამიანი, იმიტომ რომ მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია იმაში, რომ ჩვენმა ბიჭებმა იქ წარმატებით იასპარეზონ. თავისთავად მორაგბეებიც გაჩერებებზე არიან. გარდა ამისა, რამდენიმე დღის წინ დაიდო ალბათ ამ სოფლიო ჩემპიონატისთვის მიძღვნილი ამამაც ვიტყვი ყველაზე კარგი ვიდეო, ეს არის ანიმაციური ვიდეო, რომელმაც აღაფრთოვანა მთელი ქართული მოსახლეობა, რომელიც ეძღვნება ზუსტად ამ სოფლიო ჩემპიონატს და დღეს მე თამამად შემიძლია თქვა რომ არაჩვეულებრივი ვიდეო გამომდინარე იქით რომ ჩემს სოციალურ ქსელშიც გავაძირი იმდენად მომეწონა ეს ანიმაციური ვიდეო. და დღეს იწყება ყველაზე ესეთი სანერვიულო პერიოდი ჩვენთვის, იმიტომ რომ პირველი თამაში საქართველოს ნაკრებს უწევს დღეს და დღეს გადავწყვიტეთ რომ ეს მუხტი შემოგვეტანა ფილიალებში, როგორც გაჩერებებზეც არის, სოციალურ ქსელში, ტელევიზიაში და ეხლა უკვე ფილიალში, სადაც ბევრი ადამიანი მოდის ყოველდღურად, გვინდა რომ ჩვენი თანამშრომლები დახვედრდნენ საგულშემატკივრო ატაკებდიკაში, რომ მათთვისაც გადაეცათ ეს მუხტი და მოკლედ მთელი საქართველოს გვინდა რომ აი 2 საათიდან 15 წუთი აი ესე დაძაბული ველოდებოდეთ, როდის დაიწყება თამაში და იმედი გვაქვს რომ რაღაც წარმატებული თამაში გვექნება და კარგად. მეც დარწმუნებული ვარ, მორიგი გამარჯვება იქნება ჩვენი ბიჭების უელსთან შერკინება. კოკა, მე ასევე ვიცი რომ TBC ბანკი გარდა იმისა რომ ეს დაბრენდილი მაისურები, ეთმოთ ყველა TBC-ის 4000-მდე TBC-ს თუ 7000-მდე, აი ყველა სათაო ოფისიდან დაწყებული ყველა ფილიალით დამთავრებული. სათაო ოფისებში მოეწყობა სპეციალური ადგილები, სადაც მოხდება ჩვენება, დამოუკიდებლობა ეკანები. აი ეს მინდოდა მეთქვა და სპეციალურად საქმიანი ადამიანებისთვის TBC ბანკმა გადაწყვიტა რომ არც ეს ადამიანები ჩამორჩენოდნენ დღევანდელ შერკინებას. იაპონიაში ახალ თამაშები ისეთ სამუშაო დროს ემთხვევა და არ გვინდა რომ ამ ზეიმს მოაკლეს თითოეული თანაშრომელი. რა თქმა უნდა, ამით სამუშაო პროცესი ხელი არ შეეშება, მაგრამ გვინდა რომ საშუალება მიცეთ ადამიანებს რომ უყურონ თამაშს. მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩვენთან ერთად იყავით დილიდან. კოკა ქამუშაძე იყო TBC ბანკის ბრენდის და კრეატიული პროექტების განყოფილების უფროსი. ჩვენთან ერთად მოკლედ TBC ბანკმა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ შექმნა საქართველოს მასშტაბით ის მუხტი რომ დღეს ჩვენმა ბიჭებმა აუცილებლად უნდა გაიმარჯვონ დადონ ლელო უელსთან შერკინებაში და მე შეგახსენებთ რომ ჩვენი დროით 3:15 წუთზე უკვე დაიწყება იაპონიაში შერკინება ბორჯღაულსნებსა და უელს შორის. მადლობა ნინის, ეგმაისური რო არ წავამიღო, არ მოხვიდე ტელევიზიაში. წარმატებები უსურვოთ ჩვენს რაგისტებს. თუ დღეს უელსი დავამარცხეთ, შრომის კოდექსს დაუჭერ მხარს, მაგრამ კოდექსები გაქვს, ყველა კოდექსს დაუჭერ მხარს. მე უფრო ოპტიმისტური განწყობით მინდა რომ დღეს საქმეების მაყურებელს დავამშვიდობოთ, ხო, თამაშამდე და თამაშის შემდეგ საქმის კურსეთერები აუცილებლად არ უნდა გამოგრჩეთ. პარალელურ რეჟიმში შეგიძლიათ ჩვენი განახლებული ვებგვერდის გამომზადებული სიახლეებს მიადევნოთ თვალი და რა თქმა უნდა, ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ისევ ერთმანეთს. თამაშშიც ვისაუბრებთ, კიდე ძალიან ბევრ საინტერესო ვიდეოს გაჩვენებთ რა თქმა დაკავშირებით და არა მხოლოდ მოკლედ ბედნიერ დღეს გისურვებთ.